Mogespelnă vitat, ce mă duc, calbatone, bă, debatone, bă, salientiti, madalo, baro, camana, hetroda, ciuns, mier, camot, schadebul, prezentație, ce mă obțantit. Eșaris, tam, ucadas, rulebuli, naș romis, romelici, co, ustaveli se romuli, samec, niero, pondis, mier, ta, finansebuli, granti, omaglesi, canetleba, sa cartelușii, da. Cursam taurebulta competenție, bistvice paseba, profesorat, coleviti proiecti sa tauri, robolonii, scamotovebi, magal productul, samușa odzala, da umaglesi, ganatleba, sakartveloși, proiecti dait o orietas, tsharamet, els, da, și sa bamisati, gidam taurta, orietas, ostaur, și teberual, și cuen, mocuții, acotati, ca crcele, bai, mi-a rovermovat, zarit, asotkat, misi sa bolot, peciuduri, pormit, dar ați tavaria, recenzire, baze, gadace, mami, te uit, hoved, te sami, ci ca la crcele, te hlaupez, bolo prezentație, adam taurteba, matluba, mi-a demovat, se nu calbatonelene. Ciblazes, romeli țari, sam naș romis recenzenti, ola gamut cumulișe nici nu se da mosaz rebisatui, stunțați hade autore bivitove tu plebas rom, holod ragațe nații ligavi tu alistină, temitero ricșem tchoepși și ele ba esi poșcioni principuli mosaz reba. Da, ce e heba trevandel prezentațias, am proiect scav sami monazile, Diana Lejeva da Maria Mamashukeli, doctorantevi, romlebiți arien Tbilisi Sahalzipo Universitetis, doctorantevi sociologiis mimartulebit, da me, Marnici Tashvili, aseve Tbilisi Sahalzipo Universitetis profesori, tumca es granti, kanhorcielebulia socialur mecnierebata centris bazaze, deci în paralelurat, ჩვენი კონტრაქტები თუ მუშაობთ როგორც უნივერსიტეტში, დოქტორანტები არიან როგორც იქ, ხოლო ჩვენს ცენტრში მათ უკავიათ მეცნიერ მკვლევარის პოზიცია. ერთი დეტალი, რომელიც კიდევ მინდა ვთქვა, გახლავთ ის, რომ ეს არ არის პირველი შრომა, რომელიც ხორციელდება ცენტრის მიერ და ეხება უმაღლეს განათლებას. Უკვე ეს არის გაგრძელება, ასე ვთქვათ, იმ პუბლიკაციების, რომელსაც ჩვენ დავიწყეთ 2012 წლიდან. Ეს არის რიგით მესამე. Მე არ მონაწილეობდი სხვა იმებში, თუმცა მარიამი და დიანა არიან მუდმივი მონაწილე ამ კვლევებისა და ძირითადი იდეა, რაც წარმოიშვა, იყო ესეთი რაღაცა, რომ სამწუხაროდ ჩვენთან არ არის შეფასება იმისა, უпросто იქნება 2005 წლიდან ახალი კანონის მიღებიდან უკვე გავიდა 17 წელი და რეალურად არ მომხდარა ესეთი სრულმასშტაბიანი შეფასება იმ მიმდინარე რეფორმებზე, რომელიც განხორციელდა უმაღლეს განათლებაში. Მიუხედავად იმისა, რომ იყო ცვლილებები სხვადასხვა მიმართულებით სამინისტროს მიერ გამოცხადებულ სტრატეგიებში. Da, și să vă amintesc, ertertit zirita de puncti romelit, bolonis, procesis, mierte, bișcende, italian, explicit uratico, moțodebuli, esico, isrom, constant aurebuli, sunt da condet, nu prometi competenție, da, unde e icona, nu prometa, da, adecvature, bi, șromiti, bazar, ze, da, sakme, bisatuis, es, reprenat, micoba, quella strategia asta, ce da, vi s-a hotit misna, testirea, la ce cago că te bine, rom, gavi da, ucue diditro, ucue aris, საქართველოში ბოლონიის პროცესის შედეგად ტრანსფორმირებული უმაღლესი განათლების ხარისხების მიხედვით ბაკალავრიატის გულისხმობთ განსაკუთრებით შეგვესწავლა ის ადამიანები, ანუ კურსდამთავრებულები, რომლებმაც დაასრულეს უმაღლესი განათლება მის შემდეგ, რაც ეს რეფორმები სრულად იყო ამუშავებული და ამიტომ ის კურსდამთავრებულები, რომლებიც ჩვენ ამჯერად შევისწავლეთ, ეს არის 2008-2020 წლები, თუ არ ხოსდოთ მახსოვს 2008-2020 წლები. Და ასეთ შემთხვევაში ჩვენ დავსვით, ძირითადი საკითხი არის ის, რომ ყავს თუ არა კურსდამთავრებულები, რომლებიც ადეკვატურები არიან თავიანთი უნარების მიხედვით, ანუ
დასაქმების თვალსაზრისით, მათი კომპეტენციები და ტრანსფერული უნარები ადეკვატური არის თუ არა და ამისათვის თვითონ როგორ აფასებენ კურსდამთავრებულები ამ მიღებულ უმაღლეს განათლების ხარისხს და ასევე ძირითადი საკითხი, ანუ სამი საკითხიდან პირველი წერია აქ, იყო ის თუ თვითონ პოლიტიკის დონეზე რა არის გათვალისწინებული უმაღლესი განათლების პოლიტიკის ფორმირებაში, რომელიც ეხება საგანმანათლებლო სისტემისა და იგივე შრომის ბაზრის ერთმანეთთან ბმასთან. ანუ სამი საკითხი ავიღეთ, იქ ძალიან ბევრი საკითხებია საკვლევი და ისედაც გამოგვივიდა ბევრ რამეზე ინფორმაციის, ასე ვთქვათ, დაგროვება. ერთი კარგი არის გახლავთ ის, რომ ჩვენს მიერ ჩატარებული რაოდენობრივი კვლევა თავისი მონაცემთა ბაზით იქნება ღია და ხელმისაწვდომი ყველა მკვლევარისათვის, რომელიც იქნება დაინტერესებული. მარიამი, წარმოგიდგენთ რაოდენობრივი კვლევის ნაწილს. ჩვენი პრეზენტაციაში სამივე ვიღებთ მონაწილეობას. მე ასე ვთქვათ, მაქვს ფუნქცია, რომ წარმოგიდგინოთ კვლევის საკითხი და ზოგადი კონტექსტი გითხრათ, რატომაც დაიწყეთ ეს კვლევა. თვისებრივ კვლევაზე უფრო დეტალურად ფოკუს ჯგუფებზე ილაპარაკებს დიანა და რაოდენობრივ კვლევას დაასრულებს მარიამი. ჩვენ შევეცდებით ჩვენი პრეზენტაცია ჩავატიოთ მაქსიმუმ 9 საათში და შესაბამისად მე გვექნება დრო შეკითხვებისათვის, კომენტარებისათვის და დისკუსიისათვის. ამ ნაწილს, ასე ვთქვათ, დავიხურავ მეორე ქუთს და როგორც მოდერატორი, ისე რომ კითხვები შევაგროვო, გადავწე ჩემს კოლეგებს ან მეც უპასუხო, ამაში მივიღებ მონაწილეობას. ხა რა დაუბრუნდეთ თავად კვლევას, მაშინ როცა წერ პროექტს, პროექტში გაქვს სრულიად გარკვეული სამიზნეები და მე შეიძლება აღმოჩნდეს, რომ პროექტში მიიღე ბევრი საინტერესო მასალა და ის რისი მოლოდინიც ჰქონდა, რომ ამას გაარკვევდი, ის შეიძლება აღმოჩნდეს, რომ ბოლომდე ვერ მიხვედი, თუნდაც იმის გამო, რომ არ შეიკრიბა ინფორმაცია, ვერ მოიძებნა მონაცემები და ასე შემდეგ. ამიტომ ერთჯერ კიდევ გავიმეორებ იმ სამ ძირითად საკითხს, რომელიც ჩვენ გვაინტერესებდა. პირველი საკითხი არის პოლიტიკის დონეზე რამდენად არის გააზრებული ბმა შრომის ბაზართან. მეორე საკითხია ბოლონიის პროცესის შემდეგ მიღებული უმაღლესი განათლების მქონე ადამიანები რამდენად აფასებენ, როგორ აფასებენ მიღებულ უმაღლეს განათლებას და მესამე, როგორ აფასებენ კურსდამთავრებულები თვითონ ამ დასაქმებასთან დაკავშირებულ ტრანსფერული უნარების განვითარებას, რა წვლილი აქვს უმაღლეს სასწავლებელს. Но цхадея გამოვიყენეთ, ასე ვთქვათ, ჩერეული მეთოდოლოგია, რაც გულისხმობს თვისებრივსა და რაოდენობრივ კვლევას. თვისებრივმა კვლევამ დაფარა სიყრმისეული ინტერვიუები დარგის ექსპერტებთან. ეს არის უნივერსიტეტის პერსონალი, ყოფილი და ამჟამინდელი განათლების პოლიტიკაში ჩართული ადამიანები და ფოკუს ჯგუფები ჩატარდა სტარტაპერებთან და დამსაქმებლებთან. ხოლო რაოდენობრივი კვლევა განხორციელდა უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების კურსდამთავრებულებთან 2008-2020 და სულ 1201 რესპონდენტი მოიცვა. Но იმის გამო, რომ ეს დაგეგმილი იყო ტეტატეტ ინტერვიუ, მაგრამ მოგეხსენებათ, რომ დაემთხვა პანდემიის პერიოდს, ამიტომ ეს ტეტატეტ ინტერვიუს ნაცვლად ჩატარდა ონლაინ. ჩატარა კავკასიის რესურსების კვლევის ცენტრმა ჩვენი დაკვეთით, რაისთვისაც მათ დიდ მადლობას მოვახსენებთ. და ნუ ამ ტექნიკური სამუშაოს შესრულების შემდეგ უკვე მთელი დამუშავება, დასკვნები, რაც არის გაკეთებული, ეს არის ჩვენს მიერ შესრულებული სამუშაო და პასუხისმგებლობა ჩვენია. ეხა პირველი, რაზედაც მინდა გავჩერდე, რა შედეგები მივიღეთ. ეს არის როგორ აფასებენ სფეროს ექსპერტები და უნივერსიტეტის წარმომადგენლები განათლების პოლიტიკას საქართველოში, ზოგადად და განსაკუთრებით, ასე ვთქვათ, აქცენტი გვინდოდა ამ ტრანსფერულ უნარებზე გაგვეკეთებინა, თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ სხვა პოლიტიკის დოკუმენტების სხვა კვლევების მსგავსად, სადაც ასეთი ტიპის
შეფასებები, ანუ ექსპერტული შეფასებები არის დაგროვილი და დასკვნებია გაკეთებული. ჩვენ შემთხვევაშიაც გამოგვივიდა ბევრად უფრო ფართო სპექტრი, ვიდრე ეს არის მხოლოდ კურსდამთავრებულ უკაცრავად, მხოლოდ ტრანსფერული უნარების ბმა ერთის მხრივ და მეორეს მხრივ ბმა შრომის ბაზართან და ერთმნიშვნელოვნად თუ შევაჯამებთ, გახლავთ დასკვნა, რომ ეს არის არათანმიმდევრული, ხშირად ერთი პიროვნული გადაწყვეტილებების მიხედვით, ასე ვთქვათ, პოლიტიკის განსაზღვრა განათლების სისტემაში, რომელიც არ არის შედეგზე ორიენტირებული, არამედ უფრო არსებული პოლიტიზირებული, არსებული პოლიტიკური, როგორ ვთქვა, კონტექსტის მიხედვით ხდება ამისი გაკეთება. ანუ ასეთ შემთხვევაში რას გულისხმობთ? პირველი, ეს არ არის მარტო ჩვენი კვლევის შედეგები, ამას სხვა კვლევებიც ადასტურებენ, რომ მაგალითად იგივე სტრატეგიების ცვლილება, რომელიც არის დამახასიათებელი ჩვენ განათლების სისტემაში, არ ეფუძნება, თუ არ ჩათვლით ახლა ბოლოს, რომელიც გაკეთდა და ესა მსოფლიო ბანკის დაკვეთით იყო ეს გაკეთებული, ბოლო სტრატეგიის მონახაზი, რომელიც ჯერ არ არის დასრულებული, რომელსაც წინ უძღოდა შეფასება თვითონ თუ რა არის გაკეთებული, სადა გვაქვს ჩავარდნები, რა არის მიღწეული. ანუ შეფასება ამ წუთას რა მდგომარეობაშია განათლების სისტემა და უმაღლეს განათლებაზე გვაქვს ლაპარაკი, ცხადია მხოლოდ, და საიტკენ უნდა წავიდეს ამის შესახებ ეგრეთ წოდებული მტკიცებულებაზე დაფუძნებული საგანმანათლებლო პოლიტიკის ცვლილებები ჩვენ არ ვიცით და არ ქონია. და მეორეც, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ეს ჩანდა ინტერვიუებიდან და ინტერვიუებში ჩართული იყო თავის დროზე ძალიან მაღალი თანამდებობის პირები განათლების სისტემაში, ერთ მნიშვნელოვნად ჩანდა, რომ ლიდერს, ანუ პოლიტიკის წამყვანს აქვს პრინციპული და ცენტრალური მნიშვნელობა და ასეთ შემთხვევაში მისი წასვლის შემდეგ შეიძლება საერთოდ რადიკალურად შეიცვალოს პოლიტიკა. და თუ გადავხედავთ ჩვენ სიტუაციას, აღმოვაჩენთ, რომ მინისტრის ცვლილებასთან ერთად რატომღაც იწერება თავიდან ახალი სტრატეგია, ისე რომ წინა სტრატეგიის მიხედვით რა გაკეთდა, ჩვენ არაფერი არ ვიცით. ბევრი არ გავაგრძელოთ. პირველი დასკვნა არის ის, რომ არ არის ეს ინსტიტუციურად და მონაცემებზე დაფუძნებული საიტკენ მივდივართ, რა პერსპექტივებია, არაფერს არ ვამობ იმაზე, რომ საჯარო ჩართულობის თვალსაზრისით განათლების პოლიტიკის წარმართვა არ ხდება მაღალი ჩართულობით. მეორე დასკვნა, რომელსაც ექსპერტები მიუთითებენ, ეს არის, რომ არ არის მეცნიერებისა და ინოვაციების, თუ ჩვენ ვლაპარაკობთ მაღალ პროფესიულ, იმაზე, რა ქვია, მაღალი კომპეტენციის სამუშაო ძალაზე და ცოდნაზე დაფუძნებული საზოგადოების მშენებლობაზე, თუ გახსოვთ, ესეც იყო ერთ-ერთ დოკუმენტში, კერძოდ კვირიკაშვილის მიერ წამოყენებული იყო, რომ ჩვენ უნდა განვავითაროთ განათლება და უნდა გქონდეს ამ მიმართულებით მაღალპროდუქტიულ, ანუ ცოდნაზე დაფუძნებული ეკონომიკის ქვეყანას ვქნით, რაც გულისხმობს იმას, რომ გჭირდება მაღალპროდუქტიული სამუშაო ძალა, ანუ მაღალი კომპეტენციის მქონე. ასეთ შემთხვევაში აღმოჩნდება, რომ ჩვენ ამ თვალსაზრისით, არ პოლიტიკური მხარდაჭერის თვალსაზრისით, ძალიან დიდი ნაკლებობაა მეცნიერებისა და ინოვაციების განვითარებაში და სწავლების პროცესში. ექსპერტები მიუთითებენ, რომ პრაქტიკული სწავლების კომპონენტის ამუშავება არის ერთმნიშვნელოვნად საჭირო, იმიტომ რომ დარგობრივი კომპეტენციების გარდა ტრანსფერული კომპეტენციების განვითარება სხვანაირად, ვერანაირად ვერ მოხერხდება. ეხლა რა შეეხება შემდეგ გაგრძელებას ამ თვისებრივი კვლევის მეთოდებისა, უკვე დიანა გაგრძელებს სტარტაპერებთან და დამსაქმებლებთან ჩვენი ეს მიერ მოპოვებული შედეგების წარმოდგენას. დიდი მადლობა, ქალბატონ მარინა. ორი სიტყვით ვიტყვი, რატომ გადავწყვეტეთ ჩვენ ეს სამიზნე ჯგუფი აგვეღო, რომ მიუხედავად იმისა, რომ
ძირითადი საკვლევი საკითხი უფრო უკავშირდებოდა კურსდამთავრებულთა თვითშეფასებას, რა მიიღეს მათ უნივერსიტეტებისგან, რა ტიპის განათლება მიიღეს, ხო? ასევე იმისთვის, რომ სრული სურათი შეგვექმნა, უცბად გვჭირდება რომ და რომ დამსაქმებლები შემოგვეყვანა ასპარეზზე, ასე ვქოთ, და მათი პერსპექტივაც წარმოგვედგინა. მიუხედავად იმისა, რომ შრომის ბაზრის კვლევები მეტნაკლებად ასე თუ ისე ბოლო წლებში ტარდება და ჩვენი ცენტრიც ატარებს ხოლმე პერიოდულად რაოდენობრივ კვლევებს, მათ შორის ვიფიქრეთ, რომ აქ თვისებრივი კომპონენტით უფრო საინტერესო იქნებოდა შეგვესო ის რაოდენობრივი მასალა, რაც არსებობს. რატომ სტარტაპერები? როგორც ქაოტონმა მარინამ ახსენა, ეს ჩვენი ბოლო პერიოდის განათლების პოლიტიკის ნარატივი ხშირად იმეორებს, რომ ცოდნაზე დაფუძნებული ეკონომიკა უნდა შეიქმნას. ცოდნაზე დაფუძნებული ეკონომიკის ერთ-ერთი შექმნის ერთ-ერთი წინაპირობა ასევე არის, რომ უმაღლესმა განათლებამ ხელი შეუწყოს ამ დასაქმების ბაზრის ფორმირებას, ხო? მარტო არასამეცნიერო კუთხით, არამედ ზოგადად სხვა არასამეცნიერო მიმართულებითაც განათლებამ როლი ითამაშოს, ასე ვთქვათ, ბაზრის ფორმირებაში. აი, სტარტაპერები სწორედ ეს კატეგორია არის ჩვენ შერჩევაში, ვინც მოხდა, რომლებმაც დაამთავრეს ბოლონიის პერიოდის ბოლონიასთან მიერთების შემდეგ უნივერსიტეტის საუნივერსიტეტო განათლება და წარმოებენ თავიანთ ბიზნეს ოღონ საწყის ეტაპზე. ამით განსხვავდებიან ისინი ჩვეულებრივი დამსაქმებლებისგან ჩვენი შერჩევის შემთხვევაში. ჩვენ გვაინტერესებდა, როგორ შეაფასებდა ეს ორი სეგმენტი, სტარტაპერები და ზოგადად დამსაქმებლები, უმაღლესი განათლების როლს და ზოგადად ხარისხს. ძალიან საინტერესო შედეგები მივიღეთ სტარტაპერების ფოკუს ჯგუფში, სადაც აღმოჩნდა, რომ როდესაც ვეკითხებით მათ, რამდენად უკავშირდება პირდაპირ ვეკითხებით ღიად, რამდენად უკავშირდება მათ მიერ მიღებული უმაღლესი განათლება ბიზნეს საქმიანობას, პირველი პასუხი მოდის, რომ არა, არ უკავშირდება. ანუ უმეტესობა ჩვენი სტარტაპერებისა რამდენიმე გამონაკლისის გარდა ამტკიცებს, რომ მის მიერ მიღებული უმაღლესი განათლება არანაირ კავშირში არ არის ბიზნესის დაწყებასთან. და ამას ასაბუთებენ იმით, რომ არ გაუვლიათ მათ კონკრეტული პრაქტიკულ უნარებზე უნარების გამომუშავებაზე მორგებული აქტივობები თუ სასწავლო კურსები, ამიტომ ის, რაც მათ სჭირდებოდათ, ის კონკრეტული ცოდნა მათ ვერ მიიღეს. ამ კონკრეტულ ცოდნაში სინამდვილეში ისინი გულისხმობენ უფრო ისეთი ტიპის უნარებს. აი, მარიამ, თუ შეიძლება ერთი სლაიდი შემდეგზე რო გადახტე, აქ მინდა ვაჩვენო, აი, ეს არის რაოდენობრივი კვლევის შედეგები ჩვენი გამოკითხვის ფარგლებში კურსდამთავრებულებში, ასევე მოხდა ძალიან მცირე დოზით, მაგრამ მოხდა თვით დასაქმებული, ან სტარტაპერების კატეგორია, ჯამში 136 ადამიანი იყო, რომელსაც ოდესმე უმუშავე, ან ჰქონია თავისი ბიზნესი უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ, მაგრამ ამ ეტაპზე აქტიური ბიზნესი აქვს 100-ც. და მათაც რო ვკითხეთ, ანუ რაოდენობრივი კომპონენტითაც რო გავამყარეთ იგივე კითხვა, აქაც იგივე პასუხები მივიღეთ, რომ მათ არ მიუღიათ უმაღლესი განათლების წიაღში ისეთი ცოდნა, როგორიც არის მაგალითად მოვიპოვო საწყისი კაპიტალი, დავწერო გრანტი, და მართო ბიზნესი, მაგალითად მართო მისი ბუღალტერია, ან შევადგინო ბიზნეს გეგმა. აი, ეს იურისპრუდენციული საკითხი, იურიდიული საკითხები უკაცრავად. აი, ესეთი კონკრეტულ ცოდნაზე მიბმული უნარები მათ არ მიუღიათ, თუ არ ჩავთვლით, რომ თქვათ, თუ ბიზნეს ადმინისტრირება აქვს ადამიანს დამთავრებული, მას უფრო მეტი ცოდნა აქვს ბიზნეს გეგმის შედგენის მიმართულებით, მაგრამ როდესაც სხვა აკადემიური მიმართულება აქვს დამთავრებული, მისია ეს კონკრეტული პრაქტიკული უნარი, თუ როგორ მოიპოვოს გრანტი და როგორ დაწეროს მაგალითად ბიზნეს გეგმა, ეს ცოდნა არ აქვს და ეს არის მათი მხრიდან კრიტიკის საგანი უნივერსიტეტის მიმართ, რომ აი, ესეთი ტექნიკური ცოდნა არ მომცა, რომელიც შესაძლებელი იყო, რომ ექსტრაკურიკულ, შეიძლება სიტყვაზე ვიდახე, მე ვარ ლინგვისტი განათლებით, ან სოციოლოგი, ან რაღაც სხვა აკადემიური მიმართულების, მაგრამ უნივერსიტეტს შეეძლო შემოეთავაზებინა ექსტრაკურიკულური აქტივობის სახით მაინც, ან არჩევითი კურსის სახით მაინც, სადაც მე ჩემი ინტერესის მიხედვით დავესწრებოდი და მივიღებდი ესეთი ტიპის ცოდნას, რაც მერე დამეხმარებოდა ბიზნესის განვითარებაში. უკარო დააბრუნო, მარიამ, თუ შეიძლება ისევ.
ეს არის როდესაც პირდაპირ ვეკითხებით, მაგრამ ცოტა უფრო სიღრმეში რო ჩავდივართ მათთან დისკუსიაში, აღმოჩნდება რომ მიუხედავად იმისა რომ აი ესეთი კონკრეტული პრაქტიკული ცოდნა შეიძლება ვერ მიიღეს უნივერსიტეტში თუ არა პროფილური განათლების მიმართულებით, ისინი მაინც მიიჩნევენ რომ უმაღლეს განათლება საკმაოდ მნიშვნელოვანი როლი აქვს დასაქმების ბაზრის წარმოებაში და მათთვისაც მნიშვნელოვანი იყო ბიზნესის დაწყებაში. აქ იგულისხმება რომ უნივერსიტეტიდან მათ მიიღეს, ეს ხსნია ყოველ შემთხვევაში, რომ უნივერსიტეტიდან მათ მიიღეს ბაზისური ცოდნა, ზოგადი მსოფლმხედველობის განვითარება, თუ შეიძლება ასე ვუწოდოთ, რომლის დახვეწა მერე ხდებოდა მთელი სიცოცხლის მანძილზე. ეს ამ ცოდნის დახვეწა, ამ კომპეტენციის დახვეწა, შემდეგ უკვე მათ კარიერული წინსვლის პირობებში მოხდა, როდესაც ვთქვათ დაიწყეს პირველი სამსახური და უკვე სამუშაო პრაქტიკული მუშაობის პირობებში გამოუმუშავდათ ან დაეხვეწათ კონკრეტული უნარები, რაც მერე შემდეგ უკვე დასჭირდათ და გამოადგათ, თქვათ, ბიზნესის წარმოების პირობებში. ანუ მოკლედ დასკვნა, რომ აი ამ ორი თითქოს ერთისმოდი ურთიერთსაპირისპირო აზრიდან ლოგიკური დასკვნა გამოდის, რომ სინამდვილეში უმაღლესი განათლება ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს ბიზნესის წარმოებას, მიუხედავად იმისა, რომ აქვს საქართველოს განათლების სისტემა სერიოზული ნაკლოვანებები ამ მიმართულებით, რაზეც მას ხვდება სერიოზული კრიტიკა, უმაღლესი განათლება აღიქმება როგორც ბაზისური ცოდნის ფუნდამენტური, ბაზისური ცოდნის მიღების ადგილი, რომელსაც თქვათ არ გაძლევს სასკოლო განათლება და ან არ გაძლევს პროფესიული განათლება, და მერე შემდეგ უკვე შენზე, შენ პიროვნულ მახასიათებლებზეა დამოკიდებული, როგორ დახვეწ მას და რაში გამოიყენებ. კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი, რომელიც ჩვენ კვლევაში დაფიქსირდა სტარტაპერების შემთხვევაში და ეს საკითხი ძალიან ხშირად ფიგურირებს ხოლმე, როგორც ჩვენ რაოდენობრივ ასე თვისებრივ კვლევებში, ეს არის ნეტვორკინგის მნიშვნელობა. ცალსახად უსვავენ სტარტაპერები ხას, რომ არა უნივერსიტეტი, ისინი ვერ შეძლებდნენ ჩამოეყალიბებინათ ის ფართო ქსელი, სანაცნობო ქსელი, რომელიც შემდეგ გამოადგათ ბიზნესის წარმოებაში. და აქ იგულისხმება, როგორც მათი თქვათ მათი კურსი, ასე თქვათ, ანუ სტუდენტური კოჰორტები, არამედ იგულისხმება პროფესორა, აქ იგულისხმება სხვადასხვა ტიპის დამსაქმებელები, რომლებიც ზოგი უნივერსიტეტის შემთხვევაში აქტიურად ქონდათ მათ შეხება და ზოგი უნივერსიტეტის შემთხვევაში ნაკლებად. აქ მე დისკუსიის დროს, რა თქმა უნდა, იმიჯნება ხოლმე ერთმანეთისგან სახელმწიფო, კერძო უნივერსიტეტის როლები, როდესაც კერძოში უფრო მარტივია დამსაქმებლებთან კომუნიკაცია დაამყარებინო სტუდენტს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ზოგადად რო ვიმსჯელოთ, ნეტვორკინგი აღინიშნა ერთმნიშვნელოვნად ძალიან ისეთ საინტერესო ასპექტად, რომელიც დაეხმარათ მათ ბიზნესის დაწყების ეტაპზე. რო გადავიდეთ, მარიამ, თუ შეიძლება დამსაქმებლების ნაწილზე, ერთი სლაიდით შემდეგ. დამსაქმებლების კუთხითაც ძალიან საინტერესოა ის, რომ სტარტაპერებიც და დამსაქმებლებიც ორივე ამტკიცებს, რომ მოთხოვნა მაღალ კვალიფიციურ კადრზე ვერ კმაყოფილდება. ეს ზოგადი შეხედულება ფიგურირებს არამარტო ამ კონკრეტულ კვლევაში, არამედ ჩვენს მიერ ჩატარებულ სხვა კვლევებში და არამარტო ჩვენს მიერ ჩატარებულ კვლევებში, სადაც თქვათ სხვა დამოუკიდებელი ორგანიზაციების მიერ იქნება ეს საერთაშორისო ორგანიზაცია თუ ადგილობრივი კვლევითი ცენტრი, არა აქვს მნიშვნელობა. დამსაქმებელი ყოველთვის აღნიშნავს, რომ მათი მოთხოვნა მაღალ კვალიფიციურ კადრებზე ვერ კმაყოფილდება. და ისინიც ასევე ამტკიცებენ, დამსაქმებლებიც სტარტაპერების მსგავსად, რომ უნივერსიტეტი მოიაზრება როგორც ერთგვარი ბაზისური ცოდნის მიმცემ დაწესებულებად, რომელზეც მოგვიანებით ცოდნა დაშენდება და ისინი გამოზრდიან კადრებს. ეს კონკრეტული ფრაზა, ასე ვთქვათ, კადრების გამოზრდა და ბაზისურ ცოდნაზე დაშენება შემდეგ კონკრეტული სპეციფიური ცოდნის, რომელიც ამათონი დამსაქმებელს სჭირდება, ორ კონტექსტში განიხილება, როგორც პოზიტიურად უყურებენ, ისევე ნეგატიურად. პოზიტიურად იმ კუთხით უყურებენ, რომ მე მჭირდება, ანუ მათი ნარატივი არის, რომ მე მჭირდება ნედლი კადრი, რომელსაც მერე ისე მოვზელ, როგორც მე მჭირდება და ზუსტად იმ პერსონალს მივიღებ, რაც ჩემი სამქმიანობისთვის არის აუცილებელი, ხოლო ნეგატიურ ჭრილში განიხილება, რომ
როდესაც უნივერსიტეტის მიმართა აქვთ უკმაყოფილება, რომ უნივერსიტეტი რადგან ამას ვერ აკეთებს და ვერ მზა კადრს ვერ მაძლევს, ისეთ ზუსტად ისეთ როგორიც მე მჭირდება, ბაზისული ცოდნა მაინც მისცეს და მე აქ სხვა გზა არ მაქვს, გადავატრენინგებ და დავაშენებ ჩემთვის საჭირო ცოდნასა და კომპეტენციას ამაზე. Და ხო, აქვე ვიტყვი სტაჟირების მნიშვნელობაზე, მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია, მიიჩნევენ, რომ როგორც სტარტაპერები, ასევე დამსაქმებლები, რომ სტაჟირება ძალიან მნიშვნელოვანია. ამ საკითხზე ჩვენ მე მოგვიანებით კიდე მარია მიილაპარაკებს, რაოდენ მნიშვნელოვანი აღმოჩნდა ასევე კურსდამთავრებულების კუთხით, მაგრამ მინდა ისევ ამ დამსაქმებლების ნარატივს დაუბრუნდე, რომ და აი აქ დავასრულო ჩემი პრეზენტაცია და სიტყვა გადავცე მარიამს, რომ აი ეს ნეგატიური და პოზიტიური ორ ჭრილში განხილვა ძალიან საინტერესოა იმ კუთხით, რომ სინამდვილეში გულწრფელად რომ გითხრათ, დამსაქმებლები თვითონაც ხშირად ვერ ერკვევიან რა უნდათ. ანუ ისინი როდესაც აკრიტიკებენ უნივერსიტეტს, რომ უნივერსიტეტი ვერ გამო ვერ უშვებს ისეთი ხარისხის კადრს, როგორიც მათ სჭირდებათ, არის მეორე ასპექტი, რომ მათ რა სჭირდებათ მათ, ამის იდენტიფიცირება მოხდეს. მუდმივად არის ლაპარაკი, რომ მაღალ კვალიფიციურ კადრზე ნაკლებობია, მაგრამ რა იგულისხმება მაღალ კვალიფიციურ კადრში, ამის იდენტიფიცირება ყოველთვის ჭირს ხოლმე. რამდენიმე ორი წლის წინ დაახლოებით პანდემიამდე პერიოდში ჩვენ ოთხი უნივერსიტეტის დაკვეთით ჩავატარეთ კერძო კვლევა, რომლის ანგარიში დახურული არის დამკვეთის მოთხოვნით, მაგრამ ჩვენ გვაქვს ამ ნედლი მასალის ხელახალი ანალიზი ისა უფლება და შეგვიძლია გამოვიყენოთ ჩვენ სხვა კვლევებში. ეს კვლევა გახდა 2019 წლის ზაფხულში ჩატარებული. ჩავატარეთ, ანუ კონსორციუმის ფარგლებში შედიოდნენ ჯიპა, კავკასიის უნივერსიტეტი, აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტი და შავი ზღვის უნივერსიტეტი. მათ აინტერესებდათ დამსაქმებლების კვლევა ქვეყნის მასშტაბით და ჩატარდა მაშინ 1200 რესპონდენტის გამოკითხვა საქართველოს 8 დიდ ქალაქში და ეს კვლევა საქმიანობის, ანუ ეკონომიკური საქმიანობისა და აი ამ დიდი ქალაქებისთვის რეპრეზენტატული იყო. აი შემდეგ სლაიდზე რო გადავიდე, ამ კვლევიდან მინდა ერთი ამონარიდი გაჩვენოთ. ჩვენ რესპონდენტებს მაშინ ვკითხეთ, რომ კონკრეტულად რა გაინტერესებს, რას ითხოვ, რაზე არის მოთხოვნა, რა ცოდნაზე არის მოთხოვნა შენს ორგანიზაციაში და ზოგადად ბაზარზე. აი აქ არის წარმოდგენილი ის ინფორმაცია, რასაც ისინი ეთხოვნენ. უმეტესად, როგორც ხედავთ, არის მოთხოვნა უფრო მეტად ინტერპერსონალურ უნარებზე, ვიდრე კონკრეტულ ცოდნაზე. რესპონდენტები, როდესაც ჩვენი დამსაქმებლები ამბობენ, რომ კვალიფიციური კადრი, მაღალკვალიფიციური კადრი არ გამოდის უნივერსიტეტიდან, პირველი რასაც ფიქრობ არის, რომ ალბათ ცოდნა არ აქვს, ხო? ალბათ არ იცის ინგლისური, ალბათ არ იცის კომპიუტერი, არ ეს რეპორტის წერა, ანგარიშის წერა, არის არა აქვს მულტიმედია უნარები, არა აქვს თეორიული ცოდნა და ასე შემდეგ. მაგრამ აი ეს სლაიდი აჩვენებს, რომ ეს ცხრილი უფრო სწორად აჩვენებს, რომ ჩვენი დამსაქმებლებისთვის, პრაქტიკულად უმრავლესობისთვის, უფრო მეტად მნიშვნელოვანია ადამიანის პერსონალური უნარები, ვიდრე აი ეს კონკრეტული ცოდნა, როგორ დაწეროს ბიზნეს გეგმა, ან კვლევის ანგარიში, ან ჩაატაროს თუნდაც გინდა რაოდენობრივი, გინდა თვისებრივი კვლევა, ამ პოლიტიკის დოკუმენტი შეიმუშაოს და ასე შემდეგ. მათთვის უფრო მნიშვნელოვანია ადამიანს ჰქონდეს ადაპტაციის უნარი, დამოუკიდებელი მუშაობის უნარი, არგუმენტირებული მსჯელობის უნარი, რაც რა თქმა უნდა, უნივერსიტეტის ერთ-ერთი შედეგია, საუნივერსიტეტო სწავლების ერთ-ერთი შედეგია, მაგრამ 100%-იანი აუცილებელი არ არის, რომ მაინც და მაინც უნივერსიტეტის წიაღში გამომუშავდეს. ხო, ეს არის პერსონალური უნარი, რომელიც შეიძლება უნივერსიტეტის მიღმა თქონდეს ადამიანს. თუმცა, რა თქმა უნდა, უნივერსიტეტის საუნივერსიტეტო განათლებაშიც, განათლების ერთ-ერთი შედეგიც ამ უნარების, ტრანსფერული უნარების, კოგნიტური უნარების გამომუშავებაც არის. იმის თქმა მინდა, რომ როდესაც ლაპარაკი არის, რომ მაღალკვალიფიციურ კადრზე მოთხოვნა ვერ კმაყოფილდება, მაღალ კვალიფიციურ კადრში მაინც რატომღაც მოიაზრება კონკრეტული რაღაცა დამოუკიდებლად მუშაობის და არგუმენტირებული მსჯელობის უნარი და არა კონკრეტული ცოდნა, რომელიც თქვა კურსდამთავრებულს გააჩნია. აი ეს რაღაცა უცნაური შედეგები მიიღო ამ კვლევამ, თუმცა ძალიან საინტერესოა მე უკვე თვითონ, ეს არის დამსაქმებლების აზრი, ხო? ძალიან მნიშვნელოვანი არის, როგორ უპირისპირდება ამას უკვე თვითონ დასაქმებულის
შეხედულება აკმაყოფილებს თუ არა ის შრომის ბაზრის მოთხოვნას და როგორ ადაპტირდება ამ შრომის ბაზარზე. Მე აქ დავამთავრებ თქვენის ნებართვით, თუ კითხვები გექნებათ რამე მოგვიანებით კითხვა პასუხის რეჟიმში შეგვიძლია გავაგრძელოთ და მარიამს დაუთმობ სიტყვას. Მოგესალმებით კიდევ ერთხელ. Მე წარმოვიდგენთ ჩვენი რაოდენობრივი კვლევის მონაცემებს. Ძალიან დიდია ინფორმაცია და აქ პრეზენტაციაში წარმოვიდგენთ, რა თქმა უნდა, ნაწილს. ეს ნაწილი არის ძირითადი მიგნებები, ძირითადი სტატისტიკური ანალიზის შედეგები. Ძალიან მოკლედ წარმოგიდგენთ ძირითად პროფილს ჩვენი კურსდამთავრებულების. შეგახსენებთ, რომ გამოვიკითხეთ 1201 კურსდამთავრებული 2020 წლების, ველი ჩატარდა 2021 წლის ზამთარში. ისე აღმოჩნდა, რომ ჩვენ განაწილებაში 2013-14 წლების კურსდამთავრებულები აღმოჩნდნენ ყველაზე დიდი რაოდენობით წარმოდგენილი. Ასევე ქალები ჭარბობენ კაცებს და ეს განაწილება ემთხვევა საქსტატის მონაცემებსაც, რაც ძალიან მისასალმებელია და ერთგვარად მიუთითებს ჩვენი მიღებული შედეგების სანდოობაზეც. Როგორც მოსალოდნელი იყო, თესეუს კურსდამთავრებულები არიან ყველაზე დიდი რაოდენობით მოხვედრილი ჩვენ შერჩევაში. მეორე ადგილზე არის გპი, მესამეზე ილიაუნი და მეოთხეზე რეგიონალური უნივერსიტეტებიდან მოხვდა აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტი. Რაც შეეხება აკადემიურ პროგრამებს, უმრავლესობა კურსდამთავრებულების არიან მენეჯმენტის, ბიზნეს ადმინისტრების და საჯარო მართვის აკადემიური პროგრამებიდან. მეორე ადგილზეა სოციომეცნიერებები, შემდეგ სამართალი, ეკონომიკა, ფსიქოლოგია, ფილოლოგია და ასე შემდეგ. Როგორც აღმოჩნდა კვლევის ჩატარების პერიოდში, უმრავლესობა ჩვენი კურსდამთავრებულების იყო დასაქმებული დაქირავები, 98% იყო ესეთი. ვინაიდან ჩვენი კვლევა ფოკუსირდება დაქირავებით დასაქმებულებზე, შემდეგ ყველა ინფორმაცია, რომელიც წარმოდგენილი იქნება სლაიდებზე, ეხება ზუსტად ამ ჯგუფს, რომელიც ჩვენი შერჩევის უმრავლესობასაც წარმოადგენს. ესე იგი, ამ დაქირავებით დასაქმებულებს შორის სპეციალობით დასაქმებული აღმოჩნდა 59%, სპეციალობით, არასპეციალობით დასაქმებული აღმოჩნდა 51%. დიდი განსხვავება არ არის და აქვე დავაკონკრეტებ სპეციალობაში რა იგულისხმება. ანუ იგულისხმება, რომ დასაქმებულია იმ განათლებით, რომელშიც მიიღო აკადემიური ხარისხი. ანუ ჩვენი კვლევა ეხებოდა მხოლოდ ბაკალავრიატის კურსდამთავრებულებს, კიდევ ერთხელ გავიმეორებ. დასაქმების სექტორსაც შეეხება, უმრავლესობა აღმოჩნდა, რომ დასაქმებულია კერძო სექტორში 53%. დასაქმების სფეროებში ლიდერობს 15% საფინანსო საქმიანობები, ნუ ბანკები, მიკროსაფინანსოები, სალიზინგო კომპანიები. მეორე ადგილზეა განათლების სფერო, მესამეზე ჯანდაცვა. Რაც შეეხება სამუშაო პოზიციებს, უმრავლესობა 52 მუშაობს პროფესიონალი პერსონალის პოზიციაზე და ძალიან ცოტა 4% აღმოჩნდა ისეთი, რომელიც მუშაობს თქვით მაღალი რგოლის მენეჯერის პოზიციაზე. ჩვენი ერთ-ერთი კვლევითი შეკითხვა ეხებოდა უმაღლესი განათლების შეფასებას კურსდამთავრებულების მიერ, ასე რომ ეს ცენტრალური საკითხია ჩვენს კვლევაში. სხვადასხვა ჩვენთვის და მოულოდნელად აღმოჩნდა, რომ ჩვენი კურსდამთავრებულების ძალიან დიდი ნაწილი, 59%, ამბობს და ეთანხმება დებულებას, რომ მათ მიერ მიღებული საბაკალავრო განათლება არის მაღალი ხარისხის. ასევე უმრავლესობა გამოკითხულების ეთანხმება მოსაზრებას, რომ მათ მიერ მიღებული განათლება შეესაბამება ევროპულ სტანდარტს. აქ ჩდება ლეგიტიმური კითხვა, თუ რის საფუძველზე ახდენენ კურსდამთავრებულების შედარებას. მაგალითად, რამდენად კარგად იცნობენ ევროპულ სტანდარტს, რომ შეადარონ ეროვნული. ამისთვის ჩვენ ცალკე გამოვყავით დაახლოებით 100-მდე ისეთი კურსდამთავრებული, რომელსაც ჰქონდა გაცვლით პროგრამაში მონაწილეობის გამოცდილება საუნივერსიტეტო განათლების მიღების პერიოდში და მათგან უმრავლესობას, როგორც ხედავთ, გაწითლებულია 48% და 40% ეთანხმება იმ მოსაზრებას, რომ საქართველოში მიღებული მათ მიერ უმაღლესი განათლება მაღალი ხარისხის არის და შეესაბამება ევროპულ სტანდარტს. ბუნებრივია ჩვენ გვაინტერესებს და იმის გაგებას, თუ როგორ ახდენენ თავად კურსდამთავრებულები მაღალ განათლების ხარისხის განსაზღვრებას, ანუ რას მიიჩნევენ და რა შემთხვევაში მიიჩნევენ, რომ უმაღლესი განათლება არის მაღალი ხარისხის.
ei pirueli sami pasuhi shemtkhovashi, sadats takhmobis qolaze maghali protsentebi chans am diagrammaze. Ise gamodis rom ganatlebis shephasebas axtenen ganatlebis zalyan praktikuli shedegebidan gamomdinare. Ise ti shedegebidan gamomdinare, rogorits aris tundats dasakmeba specialobit an ubralo dasakmeba specialobis da miukhedavat. Ასევე ყველაზე მაღალი პროცენტი 56% აქვს ისეთ კრიტერიუმს რომელიც როგორც არის მიღებული ცოდნის და უნარების სამუშაო პროცესში აქტიურად გამოყენების შესაძლებლობა. Დამატებით ჩვენ თხოვეთ რესპონდენტებს რომ შეეფასებინათ მათი აკადემიური პროგრამა და სასწავლო პროცესის სხვადასხვა კრიტერიუმის მიხედვით. Am შემთხვევაში გთხოვთ რომ დიაგრამა წაიკითხოთ ქვემოდან ზემოთ. Ყველაზე მაღალი, ანუ 76% თანხმობის მოდის ისეთ კრიტერიუმზე, როგორიც არის ლექტორის კვალიფიკაცია. Ანუ ძალიან დიდი ნაწილი ჩვენი კურსდამთავრებულების ამბობს, რომ მათი ლექტორების კვალიფიკაცია შესაბამებოდა იმ სასწავლო კურსებს, რომელსაც გადიოდნენ. Ის სასწავლო ლიტერატურა, რომითაც სწავლობდნენ, შეესაბამებოდა და პასუხობდა პროგრამის მიზნებს, მათი აკადემიური მიღწევების და ცოდნის შეფასება ხდებოდა ობიექტურად და ასე შემდეგ. აქვე მინდა ყურადღება მიაქციოთ გაწითლებულ 38%-ს, ანუ ეს არის შედარებით ნაკლები თანხმობა მიიღო ისეთმა ინდიკატორმა, როგორიც არის უკავშირის მიღება ლექტორის მხრიდან წერილობითი ან ზეპირსიტყვიერი ფორმით და ეს ხათაშორის ჩვენთვის ყველასთვის ცნობილია, რომ სტუდენტები სწორედ აი ამის უკავშირის მიღების დეფიციტზე წუხან ხოლმე სხვა კვლევებში ამოსულა ეს შედეგები რაც რა თქმა უნდა დაკავშირებულია მათი აკადემიური მოსწრების და ცოდნის მიღების გამოჯობესებასთან და რა თქმა უნდა საერთო ჯამში განათლების ხარისხის გამოჯობესებასთანაც. საერთო ჯამში მინდა აღვნიშნო, რომ შეფასება ძალიან კურსდამთავრებულების შეფასება ხარისხის განათლების საერთო ჯამში ძალიან ისეთი პოზიტიური ტენდენციის მატარებელია. ეს გამოჩნდა თუნდაც, როდესაც ჩვენ ვკითხეთ სწავლების პროცესში თქვათ რა მეთოდები გამოიყენებოდა მათ გამოცდილებაში. აქ არის გამოტანილი დიახ პასუხები, ანუ ძალიან ბევრ მეთოდზე, ძალიან ბევრ კურსდამთავრებულმა მონიშნა დიახ პასუხი და ყველაზე მეტი პროცენტი მიიღო ინდივიდუალური პრეზენტაციების მომზადებამ, ჯგუფური დავალებების შესრულებამ, პრაქტიკული დავალებების შესრულება როგორც ჯგუფურად ინდივიდუალურად და ყველაზე ნაკლებად პოპულარულია როგორც ჩანს ჩვენთან სტუდენტების მიერ ერთმანეთის შეფასება, თვით შეფასება და სიმულაცია და როლური თამაშები. შემდეგ მათ შეაფასეს ამ მეთოდების ეფექტიანობა და აქაც ხედავთ ცალსახად პოზიტიური შეფასება ყველა მეთოდის შემთხვევაში და ყველაზე მაღალი პროცენტი აქვს მიღებული რეალურ შემთხვევების განხილვას და პრობლემის გადაჭრას მსჯელობას. თქვათ რომ ინდივიდუალური პრეზენტაციების მომზადება და აქ აი გამოჩნდა სიმულაციების და როლური თამაშების მაღალ ეფექტიანობა, რომელიც თქვათ შედარებით ნაკლებმა კურსდამთავრებულმა დაასახელა. შემდეგი ცენტრალური საკითხი არის ტრანსფერული უნარები და უმაღლესი განათლების როლი მათ განვითარებაში საბაზო დონეზე მინიმუმ. ამ და შემდეგ სლაიდზე დაჯგუფებულია უნარები მსხვილ თემატურ კატეგორიებში: ჯგუფური მუშაობა, კომუნიკაცია, ძიება, ანალიზი, პრობლემის გადაჭრა, გადაწყვეტილების მიღება, სწავლა, თვითგანვითარება, სამეწარმე უნარები, ტექნოლოგიური და ციფრული უნარები. ეს ჩამონათვალი და ინდიკატორები, რა თქმა უნდა, არ არის ჩვენს მიერ მოგონილი და აღებულია სხვადასხვა სახელმძღვანელო ჩარჩოდან და სხვადასხვა კითხვარებიდან, რომელიც გამოიყენება საერთაშორისო მასშტაბით მრავალი წელია უკვე. აქაც კარგად ჩანს, რომ ესე იგი ტენდენცია არის პოზიტიური შეფასების და ლიდერობს დიახ პასუხები თითქმის ყველა ამ სლაიდზე გამოტანილი უნარის შემთხვევაში, რომ დიახ უმაღლესი განათლების როლს პოზიტიურად აფასებენ მთელი რიგი ტრანსფერული უნარების განვითარებაში. შემდეგ სლაიდზე ოდნავ იცვლება ვითარება და მაგალითად აი სამეწარმე უნარების და ტექნოლოგიური და ციფრული უნარების შემთხვევაში მონაცემთა ანალიზის
შემთხვევაში გვაქვს უფრო ჭარბად არა პასუხები. Ჩვენ დავინტერესდით თუ ვინი რომელი აკადემიური პროგრამის კურსდამთავრებულები იყვნენ ის რესპონდენტები, რომლებმაც აღნიშნეს ამ შემთხვევაში მაინც დიახ პასუხი. Და აღმოჩნდა, რომ სამეწარმეო უნარების შემთხვევაში ესეთები არიან ეკონომიკის, ბიზნეს ადმინისტრირების, ფინანსების და საბანკო საქმის კურსდამთავრებულები. Ну, აი მაგალითად გამოტანილია ხაც ხელში ისეთი უნარი, როგორც არის ბიზნეს გეგმის შედგენა ან მარკეტის ბიზნეს ბაზრის კვლევა. Მონაცემთა ანალიზის შემთხვევაში ფსიქოლოგები, სოციალური მეცნიერების კურსდამთავრებულები და ასევე ეკონომიკის კურსდამთავრებულები. Ак საინტერესო მიგნებაზე შეიძლება გავიდეთ, შეიძლება არა პირდაპირ თუ მაგრამ ირიბად, რომ ისეთი უნარები, როგორიც არის დღეს სამეწარმეო უნარები და მონაცემთა ანალიზა, დატა ანალიტიკა, სასაც უწოდებენ, ამაზე მართლა ძალიან არის გაზრდილი მოთხოვნა ჩვენ ბაზარზეც, დასაქმების ბაზარზეც, მაგრამ როგორც ჩანს, მაინც ჩაკეტილია, ასე ვთქვათ, ტრადიციულ დარგობრივი კომპეტენციების ჩარჩოში. Ანუ ამ უნარს ერთნაირი წარმატებით ვერ გამოიმუშავებს ბიზნეს ადმინისტრირების კურსდამთავრებული და იგივე სოციალური მეცნიერებების და მითუმეტეს ჰუმანიტარული მეცნიერებების კურსდამთავრებული. შესაბამისად, ეს უნარები უფრო არის დღემდე საქართველოში, ასე ვთქვათ, დარგობრივ სპეციფიკური და ვერ ასრულებს ტრანსფერულობის ან ტრანსვერსულობის ეს სინონიმებია ფუნქციას. და ამას თქვა შეიძლება მომავალში ყურადღება მიექცეს. Დამატებით, ეს ძალიან საინტერესო შედეგებია ამ საიტზე დავხსნი, რატომ ეს არის ტრანსფერული უნარების თვითშეფასება, თუმცა უმაღლესი განათლების როლისგან დამოუკიდებლად. ანუ ჩვენ ვკითხეთ ზოგადად როგორ აფასებენ ჩვენი რესპონდენტები საკუთარ ტრანსფერულ უნარებს. ეს შეიძლება იყოს გამომუშავებული როგორც უმაღლესი განათლების მიღების პერიოდში, ისე ვთქვათ, დანარჩენი სიცოცხლის მანძილზე, ხო, ვთქვათ, ფორმალური დასაქმების შედეგად და ასე შემდეგ, ან თუნდაც არაფორმალური განათლების შედეგად. Როგორც ხედავთ, მთელი რიგი ტრანსფერული უნარების შემთხვევაში ძალიან მაღალი თვითშეფასება ფიქსირდება ჩვენი კურსდამთავრებულების უმრავლესობის შემთხვევაში. ახლა უშუალოდ რაც შეეხება უმაღლესი განათლების და უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების როლის შეფასებას დასაქმებაში, სტუდენტების თუ კურსდამთავრებულების დასაქმებაში და დასაქმების უნარიანობის გაუმჯობესებაში. 55%-მა გითხრა, რომ უნივერსიტეტი პირდაპირი გზით არ ზრუნავდა მათ არც დასაქმებასა თუ დასაქმების უნარის და შესაძლებლობების გაძლიერებაში. Მაგალითად, როგორც ხედავთ, ძალიან დაბალია პროცენტი, რომელიც ამბობს, რომ დასაქმებისთვის საჭირო უნარჩვევების ტრენინგის ორგანიზებას უზრუნველყოფდა უნივერსიტეტი. ან ასწავლიდა იგივე პროექტების წერის ტრენინგს უტარებდა და ასე შემდეგ. სტაჟირების პროგრამა არის, რასაც 26% ასახელებს. სტაჟირების პროგრამის უზრუნველყოფას ახდენდა მათი უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულება და შემდეგი სლაიდი სწორედ სტაჟირებას ეხება უფრო დეტალურად. Ну, როგორც მოსალოდნელი იყო, 53% ამბობს, რომ არ გაუვლია სტაჟირება სწავლის პროცესში. საკუთარი სურვილით გაიარა 18%-მა, ანუ ავალდებულებდა თუ არა უნივერსიტეტი იმისგან დამოუკიდებლად, პირადი ინტერესი და мотиваცია ჰქონდა და სავალდებულო იყო, გვითხრა 29%-მა. ყველაზე მეტი სტაჟირება გავლილი კურსდამთავრებული 59% აღმოჩნდა და ნუ პრინციპში მოსალოდნელიც იყო მენეჯმენტის, ბიზნეს ადმინისტრების და საჯარო მართვის აკადემიური პროგრამების შემთხვევაში. აქ იგულისხმება როგორც სავალდებულო სტაჟირება, ისე საკუთარი ნებით. რა შეეხება სტაჟირების კომპონენტებს, ანუ ვინც გაიარა სტაჟირება, მათ გვიპასუხეს და საბედნიეროდ აღმოჩნდა, რომ უმრავლეს შემთხვევაში ეს სტაჟირების კომპონენტები იყო დაკავშირებული უფრო ანალიტიკური ამოცანების და სამუშაო შესრულებასთან და ნაკლებად თქო ტექნიკური ხასიათის დავალებების შესრულებასთან, იმიტომ რომ არის ხოლმე წუხილი იმაზე, რომ ქსეროქსის აპარატთან დგანან ან რა ვიცი საკურიერო მომსახურებას ეწევიან, რაც არაფერს შუაში არის ხოლმე მათ იმ სფეროსთან, რომელშიც განათლებას იღებენ. Ძალიან პოზიტიურად შეაფასეს გავლილი სტაჟირება უმრავლესობამ კურსდამთავრებულების და ჩვენთვის მაგალითად ძალიან საყურადღებო იყო ის, რომ ბევრმა თქვა, რომ სტაჟირებამ ხელი შეუწყო მათ ტრანსფერული უნარების განვითარებას, რომ მაგალითად თეორიული ცოდნის პრაქტიკაში გამოყენება
bis chemo gaiges, dar o igo specialobis și sabamisi. I samușau romoțat asurne stagire bis procesi. Asta vă ghidhat zogadat tura tipis transferul unor biehmare, vă mai dați sacme bași. Arigulis mai bag, mai de mai scot irueli sam sahuri, ha universitatea surubișem de care zogadat ghidhat, mtlianu bași roșie geame binet. Dar vela zameti procente miro, argumentire bunim ce obisunar manu, bune privia Microsoft Office, stilita de programe bisgamor anebam, adaptații sunar ma, ședere biti analize, ganhovat servisunar ma, stăd maciorit cu atvit reflexia, atvit ce pase bisunar ma, stăd tu dava gurda bit. Vela zameti agabi procente miro, isev aerovaxenet, specipiuri targo priviunarebi, business ofere bisuca, sau ce tavaze bisumam za debate, sa proiect organat ha de bisuede, schajoris. Igive, kulevis metodebis gamoqveneba. Ახლა ძალიან მოკლედ რომ შევაჯამო მთელი პრეზენტაცია, ვიდრე გადავალთ კითხვა-პასუხის რეჟიმზე, ანუ ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა, რომელიც დგას დღეს უმაღლესი განათლების სისტემაში, ეს არის მისი პოლიტიზების საკითხი, რომელიც რაც დომინოს პრინციპით მერე იწვევს უამრავ პრობლემას, მათ შორის იმას, რომ არათანმიმდევრულია პოლიტიკა, რომ ის სტრატეგიული გეგმები და სამოქმედო გეგმები, რომელიც ხელსუხში აქამდე მაინც მუშავდებოდა, სრულიად არ პასუხობდა საჭიროებებს და გამოწვევებს და არ იყო მტკიცებულებებით გამყარებული და ძალიან ხშირად რაც ვიწრო პოლიტიკურ ინტერესებს ემსახურებოდა. Შესაბამისად არანაირი პოლიტიკური ნება სამწუხაროდ დღემდე არ ჩანს და არც ფინანსური მხარდაჭერა იმის რომ აკადემიური კვლევა, ცოდნა, ეკონომიკა და ეს ინოვაციები ერთმანეთთან დაკავშირდეს და რაღაცნაირად სამკუთხედი შეიკრას ამ ცოდნის ეკონომიკის. Ძალიან მყიფედ და ჯერჯერობით მაინც ნაკლებად ავთენტურია თანამშრომლობა უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებსა და ინდუსტრიას შორის, ან შემოიფარგლება იმ ვალდებულებებით, რომელიც პირველ რიგში უსუდოებს აკისრებს ავტორიზაცია აკრედიტაციის სტანდარტები. Ძალიან ტენდენციურია ის, რომ დამსაქმებლები ეს სხვადასხვა შორის, აი დიანამაც ახსენა 2019-ის კვლევა, იქაც კი კარგად ჩანდა, რომ პირდა სამხრივ ვიარი ეს დამოკიდებულება, ანუ ძალიან დიდ პასუხისმგებლობას აკისრებენ დამსაქმებლები და ბიზნეს ინდუსტრიის წარმომადგენლები უსუდოებს, მაგრამ საკუთარ წვლილს ვერაცნობიერებენ, ან არ უნდათ ამის გაცნობიერება, რომ თუნდაც მაგალითად ის თუ აქვთ საერთოდ ის სტაჟირების პროგრამები გააფართოვონ, ან მაგალითად კურსდამთავრებულთა დასაქმებაში უფრო აქტიურად მიიღონ მონაწილეობა, მათში ინვესტიცია ჩადონ, რომელიც მერე ისევ მათ მოხმარდება. თქო, ამის რაღაცა გააზრება ძალიან გვაკლია დღეს საქართველოში. Ასევე ჩვენ და მოულოდნელად მაგალითად კურსდამთავრებულები ან მიკროდონეზე ასე ვთქვათ თავარი ბენეფიციარები ვინც არიან ძალიან პოზიტიურად აფასებენ მიღებულ ხარისხს უმაღლესი განათლებისას, მაგრამ ისინი ხარისხს განმარტავენ როგორც ვთქვით განათლების ძალიან პრაქტიკული შედეგებიდან გამომდინარე, ანუ დასაქმებიდან გამომდინარე. მაგალითად აქ შეიძლება გაჩნდეს შეკითხვა, რომ რადგან ჩვენი შერჩევის 88% აღმოჩნდა დასაქმებული კვლევის პროცესში, ისინი რაღაცნაირად რეტროსპექტივაში ხო აწყოდენ წარსულში აკეთებენ შეფასებას და ეს ხომ არ არის მაგალითად განმსაზღვრელი საერთო ჯამში ამ ხარისხის ესე ცალსახად პოზიტიური შეფასების. თუმცა მინდა აღნიშნო, რომ ის კურსდამთავრებულები, რომლებიც არ იყვნენ იმ მომენტში დასაქმებულები, ისინიც კი ცალსახად პოზიტიურად აფასებდნენ მიღებულ უმაღლეს განათლებას. გარდა ამისა, სამომავლოდ მაგალითად ძალიან საინტერესო იქნება ჩვენ, რომ იგივე შეკითხვები დავუსვათ სტუდენტის მიმდინარე სტატუსის მქონე რესპონდენტებს და შემდეგ აი ამ ორი კოჰორტის შედარება მოვახდინოთ. ეს ისე სამომავლოდ. Da, ხო, ბოლოს სამეწარმეო უნარებს, რომელსაც ვახსენეთ, რომ ესეთი ძალიან დიდი მოთხოვნა დღეს, მის დეფიციტს აღნიშნავს ჩვენი კვლევის მონაწილე ყველა ჯგუფი, როგორც დარგის ექსპერტები, ისე კურსდამთავრებულები და დამსაქმებლებიც. დანარჩენი შეგვიძლია განვიხილოთ კითხვა პასუხის რეჟიმში და ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. Მადლობა მარია. Თუ შეიძლება რომ გავთიშოთ ჩვენი ეკრანი და გადავიდეთ. გავთიშო თუ შეიძლება რომ დაგვჭირდეს მე მაინც გამშვენებლად. კი ბატონო, მაშინ ვოთ ესე დავტოვებ. ხო. და მაშინაც ჩატშიაც შეგიძლიათ მოიწეროთ შეკითხვები. გისმენთ. მადლობა შოთა შეფასებისათვის.
Ar arăși a kitxona logro. Ძალიან ეთლიკა. Ოდიში უკვე ვეძებდი ხელის აწევის იმას და რაღაცა რა მივაგი. მოგესალმებით ყველას, ძალიან დიდი მადლობა. Ერთი კითხვა, ანუ ტექნიკური კითხვა მაქვს და მე უკვე შინაარსობრივი. კვლევაში მონაწილე ბავშვები, მაგისტრანტის ხარისხი, მაგისტრის ხარისხის მქონე იყვნენ თუ ბაკალავრის, ეს მაინტერესებს. ბაკალავრი. Ანუ შეიძლება ხარისხი მაგისტრიც ჰქონდათ, მაგრამ ჩვენ კითხვის დასმის პროცესში ვთხოვდით, რომ კონცენტრაცია მოეხდინა საბაკალავრო საფეხურის სწავლებაზე. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ძალიან ცოტა იყო ჩვენ შერჩევაში, ანუ არ იყო კრიტიკულად მნიშვნელოვანი რაოდენობა. დაახლოებით 200-მდე იყო, რა თუ არ მეშლება. ცოტა იყო, საკმაოდ ცოტა იყო პროცენტულად. Იმიტომ შეჩერჩევადი ამ ხალხმა დაამთავრა როდის ეგ. თქვენ კითხვით, მაგრამ მეგობრ გადამოწმება მინდა კიდევ ერთხელ, ანუ როდის იყვნენ ეს ხალხი? აი 2020-ში ესე მოახდა და 2020-ში ვიდან 2021 წელს რომ ავიღეთ სპეციალურად იმიტომ რომ ბოლონიის პროცესის შემდგომ რადგან ვაფასებდით გვენახა ანუ პირველი კოჰორტიდან მოყოლებული ხო 2080-ის წავლა ხო მოყოლების პრობლემებში და სხვა ამიტომ ლიკა მინდა გითხრათ რომ სხვანაირი დაჯგუფების შემთხვევაშიც არ იყო შეფასებებში რამე მნიშვნელოვანი განსხვავება. Ანუ ტენდენცია მაინც ჩვენც საკმაოდ გაკვირვებულები ვიყავით. ჩვენ წინაკვლევებით სხვათა შორის, სადაც ვახერხებდით ხოლმე, რომ ჩაგვედო უნარების და ცოდნის შეფასება, ძირითადად თვით შეფასებით, აი აქ არის, ეს არის ცენტრალური საკითხი. ლაპარაკი არის თვით შეფასებაზე, ეს არ არის განათლების ობიექტური პირდაპირი ტესტირებით მიღებული შედეგები, რომელიც შესაძლოა, არ ვიცით, მაგრამ შესაძლოა რადიკალურად განსხვავებული იყოს. ეს არის, როდესაც ადამიანს ეუბნები, გაქვს თუ არა ანალიტიკური უნარი და ის გეუბნება მას. ქართული ხალხური მატრაბაზობა არის რა, არის სიბრალე არის. შეიძლება იყოს ახლა სოციალური სასურველობის რაღაც პროცენტი, თუმცა აი მაგალითად ზუსტად გუშინ ვჭელობდით ამაზე, რომ საერთოდ გვინდა ისეთ შედეგები მივიღეთ, რომ ძალიან გვინდა, მაგრამ რაღაცა ისეთი არაფორმალური შეხვედრის მოწყობა და ამაზე მსჯელობა, რომ სხვების ინსაიტების მოკლედ გავიგოთ რა, რას ფიქრობენ. მე მგონი ეთნოფსიქოლოგები და ფსიქიატრები ახლა მაინც კითხავს აგერ აქ ჩიტაშვილი. მე ხარ როგორც ავტორიზაციის ექსპერტი რომ დავდივარ უნივერსიტეტებში სტუდენტებს რომ ვეკითხებ, იქ გასაგებია ყველა ხეთქავს ქებადიდებით თავის უნივერსიტეტს, ერთადერთი ჯავახიშვილის ბავშვები არიან ხოლმე ყველაზე უფრო კრიტიკულად განწყობილები სხვათა შორის. დანარჩენი ყველა აქებს და ადიდებს და ნუ ამას ხსნიდით იმით რომ ნუ აი ლოიალობა მოსული კომისიის წინაშე გარკვეული თავდაცვითი რეაქცია, მაგრამ ხა ეს ანონიმური კითხვარი გავლენას არაფერზე არ იქონიებს, ასე ვთქვათ, ფორმალურად, თან თვით შეფასებაზეა ლაპარაკი, არ ვიცი. მე ძალიან გამიჭირდებოდა მაგალითად ამ მონაცემებზე დაყრდნობით რაიმე სტრატეგიაზე მსჯელობა და რაიმე რეკომენდაციების შემუშავება, იმიტომ რომ ჩემი მთელი დღევანდელი პათოსი ამ შეხვედრაში მონაწილეობის არის იმაზე, რომ როგორ უნდა გადანაწილდეს საქართველოსში, ვთქვათ, დაფინანსება უმაღლეს განათლებასა და პროფესიულ განათლებას შორის. ანუ ყოველას თავისი გაჭირვება აქვს და მე ამ გაჭირვებას ვაწვევი, იმიტომ რომ მე პირადად ძალიან არ მომწონს და მიმაჩნია, რომ ძალიან მავნებლურია ეს მიმართულება, რომელიც ქადაგებს დღეს, რომ მთელი ფული და ენერგია უნდა ჩაიდოს პროფესიული განათლების განვითარებაში, ხო? რამოდენიმე დღის წინაც Facebook-ზე შემხვდა, მე მგონი შრომის და ჯანმრთელობის მინისტრის მოადგილე ამბობდა, რომ ყველაზე მოთხოვნადი პროფესიები არის პროფესიული განათლების სფეროში. იმიტომ რომ მარტო ეს მუშაობს ამ დალოცულ საქართველოში, ხო? ანუ მარტო ეს აგვაქვს. მარტო მებახეობა, მევენახეობა და სასტუმროები გქონდა მეტი არაფერი და უმაღლესის დამთავრებული თვითონ უნდა კმნიდეს სამუშაო ადგილს. თქვენ სტარტაპერები ახსენეთ და გამეხარდა, მაგრამ
Ai ro David, ai găhare, bădă Maria, munatem. Ai magașii alica, n-așe sac mero. Acu ori ori sac itchiari. Ești rogurt foașe netesaristu. Ce pasă bădă realistura droșev credot. Da, ceavata rot. Cu atunci mășta abit. Iese tipi scolere birat. Să scologanat le bășit arde bădă vici tro catastrofele și dege bigu. Acu aist imsip iruzi da așe șendek. Analogiuri zrda sulta ganat le bist tipi scolere biro. Ce arde sromeli to biecturat și a pasă bădă. Acu stuara amadamia smart la iese tipi Sodună da competenția, rasa ta amtkitsev, da gonia romax. Și ai levat sus, așa de gimivi. E sa ris ești zalia nișnolovani factori, romelit nu s-a cartul și gergerobit ar deba, da strategia roaxenit, asta e tipul strategie, nu au ce niga de sahedida, nu da, sore da im obiectul șefa sebe pse pudznebo desro, realura, drumare obaguac. Meori are și recomandația una, eu o să am colegii și atare, pausi. Ce n-am de beurit, alia guindaro, e set tipul colegii și atare, smagram, nu s-a cartul și ai ertalamete, pro, ai amas Twitter universitate biru, ai tebdenen, ai standardizabul, pirda piricule, biru, ai tebdenen, ai schodas, ai facultate, ai tu, nevot academie, programe, ai smihedui, ai mandram, ai tebdenen, sinem dureșist, au lis, rașe de gebze, sau lasau lis, rașe de gebze, caudivart. Tumca, ertiari ușual de stavli ședege bida, am ședege și șepase bis criteriumida. Meore, mem goniaru, ai gușinec magazin sau brobditro, harishis șepase bis criteriumi, șeidleba, akari gansula imdro, ak chansro, es respondentebi, urstam taurebulebi. Tu, talsahat, da sakame bida, amudian, mașin. Is competenție bi, romosat adzeleus, mat universitatea tu, ravit sastal universitatea da, amit isini da sakamebas, aherheben, mașin kasagebi, aratoma ce izleba, magal harishiena ce apasos, mirebuli umaglesi ganatleba. Aseve ce izleba, tu ceng ide u prodava concretept indicatoreps, antkot twisebrivi metode bit tauiz rapt informații, samogabasan umat și pasebe bișe groebas, ce izleba ursir ce mau sebeli rostak, ce izleba ide ragața gransulebi gamocides. Magram, carpa uțilat, ce am tu izgasagebi aris, ratomat, apaseben, magal harishenat, mirebul, ce sakm de bian, maganat, ce am tu izgasagebi, Titon Clevași vehebit. Salian amusavalit, ertili, aris, bazri specifica, titon, bazri homogenuleba. Sakva e duplica maxena ideva, schorul arată dubl qualificuri pe serio, zirita da tampon. E smartlat sasia, nebismir, statistica, srogada hedot, sakartoloși, magalt tehnologiuri, bazari, ce n-a raguaus. Guaus, salian didi dozit mitodeba, umaglesi ganatlebis, mkonep irebisa, mașirota tamponi speroebi, da sakmebis guaus. Guax vajroba, guax servisebi, შენებლობა არის წამყვანი, სადაც შეიძლება თქვა თუ უმაღლესი განათლების კომპეტენცია იყოს საჭირო, მაგრამ ძირითადად მაინც უფრო დაბალი პროფესიული განათლების საჭიროება უფრო არის და შესაბამისად ეს მიწოდება, რასაც ეს კადრი აკეთებს, ხო, ანუ ადამიანი უმაღლეს განათლებას ამთავრებს და მერე მიდის მიწოდება, რა ქვია, იმის მომსახურების სფეროში. Მისი გადასახედიდან მისი competenția, magalia, albat. Da, mi-a cineva la universitet, ma mi-a magali competenția, imis cu alu bazar, asta înseamnă să ne bis bazarit jos. Amitom, ne bis mieri sa hi strategia, ce anu sa cartoloși, am es orive componente unde e ceril și gavit, actualist, în otro deset, reforma zeda strategii zganitare bazul la paracoptrom. Arab, universitetis roli, arabi tarșem tvoevași, arganisa zgrubam holot, arsebuli bazris, mușahelit momaragebași. Როგორც ახლა ვთქვათ, უყურებს ამას დასაქმების ბაზარი და უყურებს პოლიტიკის შემქმნელები, რაც თავარია. Ანუ უნივერსიტეტის როლი კი ბატონო, წამყვანი, ერთ-ერთი წამყვანი როლი არის დასაქმების უნარიანობის გაზრდა, მაგრამ ის არ არის კონვეირი, რომელიც გამოუშვებს დასაქმების ბაზრის მოთხოვნის მიხედვით, ხო? მithumetes როცა ასეთი დაბალი დონის ბაზარი გაქვს. უნივერსიტეტის ძირითადი ფუნქცია ცოდნის რეპროდუქცია და თავიდან შექმნა არის, რომელიც აი რასაც დასაწყისში ქავდენ მარინა ამბობდა, რომ ინოვაციებში და
art tehnologie, nu arăria ușurăbeli tehnologie urigani tare bai, coșculeva s-a mimar tule bicicos, s-a aramai de mai înt tehnologie urigani tare bai, amași arii deba sunt sucharod, adamianuri tu zalian didi saciro finansuri resurse, nulim teli nul sami procenti, aho cautomari narmeșleba, metinere bista finanseba, sacartoluși, romeli tariș catastrofuli, sinam duleșan GDP stan mimar teba și oambom, tu am procent, aris catastrofulat dabali, da amavdroulat, araris chelșet hoba ნორების თანხის მოძიებაში, ანუ ქართულ მეცნიერებს ჩვენ ამ სფეროში მუშაობ და ამიტომ სრული პასუხის გელოვით ვაცხადებ, რასაც ვამბობ, ქართულ მეცნიერებს არ აქვთ ხელშეწყობა სახელმწიფოს მხრიდან, რომ თუნდაც მოინდომონდა ჰორიზონტ ევროპის ჩარჩო პროგრამებში დიდი დოზით მიიღონ მონაწილეობა. ისეთი მხარდაჭერა არ აქვთ, როგორიც აქვს თქვათ ევროპელ კოლეგებს. ადამიანები მაგალითად, კარგი, სამინისტრო არ გესწრება, თორე გადაირეობდნენ კედლები მოხატეს ახლა რამდენიმე უნივერსიტეტში და ყველგან მხარდაჭერის ოფიცია გახსნელი. Ძალიან გთხოვთ, დიანა, очень я вас попрошу. Ისეთ რა არის მხარდაჭერა? Მოდით, მასში დავა კონკრეტე ფრაზგულის. მხარდაჭერა, მე თქვენი მესმის, მაგრამ რადგან for the record დავა კონკრეტე ფრაზგულის. ოთახის მოწყობა და თუნდაც საგრანტო აპლიკაციაში დახმარება, რა ძალიან კარგია უკვე. Არ არის ამოსავალი წერტილი. ჩვენ მონაცენტრის სახელით ყოველწლიურად ვიღებთ ამ ჰორიზონტ 20-ის თუ ევროპის კლუბებში მონაწილეობას და ვიგებთ ამ პროექტებს. Და სახელმწიფოს მხრიდან ხარდაჭერა ზუსტად ვიცით რა არის. ერთადერთხელ მადლობა გადაგვიხადეს, დაგვაჯილდოვეს პატარა სუვენირით. მაშინ როცა ჩვენი კოლეგები, რომლებიც კონკრეტულ ზღვარს გადალახავენ, მაგალითად ევროპულ უნივერსიტეტებს, შეიძლება ვერ მოიგეს პროექტი, მაგრამ ზღვარი გადალახეს, მათ სახელმწიფო უნაზღაურებს და ხარჯულ დროს. Აი ეს არის სინამდვილეში ხარდაჭერის სქემა, რომ პროფესორს ჰქონდეს 3-4-5 თვე ფუფუნება რომ გამოყოს და არა მაგალითად რაღაცის ჩუქება. ვაპატიეთ ძალიან პიკდაპირ იმისთვის, მაგრამ რეალისტურად. Არა, მე გეთანხმები მე ჩემი მხრიდან. ერთი რაისი დამატებაც მინდოდა უფრო წინ საკითხთან დაკავშირებით, აი ეს შეფასებები რატო არის ესე ისე. Ანუ საერთო ჯამში ჩვენ გვაქვს ესეთი შეფასებაც და შეგრძნების დონეზეც, რომ ძალიან განსულა არის კურსდამთავრებულების შეფასებას, ექსპერტების შეფასებას, დამსაქმებლების. Ანუ არ არის ამათი ასე ვთქვათ მერჯინგი არის საჭირო, რომ მოხდეს. მეორეს მხრივ კურსდამთავრებულების კვლევა როდის ჩატარებულა რეალურად? არ ჩატარებულა. სიღრმისე უკვლევაზე. Ანუ მე არ გულისხმობ შიდა ხარისხის სამსახურები, რომ ახლა რაღაცა 30 ადამიანს სტუდენტს გამოკითხავენ ან ტრეკინგს რო ეძახიან კურსდამთავრებულს თავრებულის და 10 სტუდენტს კურსდამთავრებულს დაურეკამენ რომ ეხლა სადმუშო, მაგას არ გულისხმობ. Მე გულისხმობ იმას, აი რაც რო არ დამტკიცებულა ჯერ კიდე იმ სტრატეგიაში რო არის ჩანაწერი გაკეთებული, რომ ევროპული სტანდარტის მიხედვით უნდა მოხდეს ცენტრალიზებულად კურსდამთავრებულების ინტენსიური კვლევა და რა ქვია, პერიოდული კვლევა და ასე შემდეგ. აი დაახლოებით ამ სისტემას გულისხმობ და ამიტომ რაღაც ისე გამოდიოდა თითქოს, რომ ძალიან ხშირად კურსდამთავრებულების მაგივრათაც ვლაპარაკობდით. ან სტუდენტების მაგივრათაც ვლაპარაკობდით ალბათ და სადღაც აცდენა მოხდა მოკლედ ჩვენ შეფასება წარმოდგენა მოლოდინებს და შეგრძნებებს შორის და რეალობას შორის. Amis damateba mindoda ugot pointat. Ara, ubrod me bolos vetqide, bolot ai eseti sakhis monatsemebi zalyan informatiulia, tundats imistvis ro dagvapikros სანდოობის საკითხებზე, ხო? ანუ რის საფუძველზე გეგმავთ ჩვენს პოლიტიკას? ერთი საკითხი არის პოლიტიკას და სტრატეგიას სადუთ არ გეგმავთ, მაგრამ მეორე არის რომ რის საფუძველზე გეგმავთ და ეს ტრიანგულაცია მონაცემების როგორ უნდა გავაკეთოთ, რას მეუბნება კურსდამთავრებული, რას მეუბნება პედაგოგი, რას მეუბნება დამსაქმებელი, ხო? ზუსტად, ზუსტად. შეიძლება კიდე საერთაშორისო პარტნიორი შემოვიყვანო აქ, რომ რამენაირად მიხვდე რასთან მაქვს საქმე. Da, am însăcut mult de mine răgază de abgecmo. Anu mero mecha, am as bestrebi, dar mindo da ce răgază informații am e coro. Dar ma te biti argumente bigam ce nu da, cel și rato una ceai dos meti fuli umaglez ca natile bași da. Și da de biti nacle bi profesie ușie, ara? Mes argumente, dres am plebit, vei rapid vei vasa bute, pe mitoro, dar am promete că tu ești nici anima cu dreia cam de. Zusta, nu da să am văzut ce e în spate așa. Pentru că am dat, cu ce bine, dar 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 pentru că am dat, cu ce bine, d
ძალიან კომიკურ რეალობას ჩვენთან ახლა, ხო? აბსოლუტურად. სხვათაშორის ანალოგიური ის ჰქონდა ის დამსაქმებლების კვლევა რომ ვახსენეთ ის არ გამოქვეყნებულა მართალია დახურული რეპორტი ამაგა. აბა, და იქაც ფასი ბრილიანტი რაღაცა. აბსოლუტურად სურეალისტური მონაცემები მივიღეთ, როდესაც ერთი მხრივ ჩვენი დამსაქმებლები ამბობდნენ რომ უნივერსიტეტი ვალდებულია გაითვალისწინოს დამსაქმებლების მოთხოვნა ასახოს თავის სასწავლო პროგრამებში. ვალდებულია, პირდაპირ ეს ამბობდნენ, რომ აუცილებლად უნდა ჩართოს დამსაქმებლები სასწავლო პროგრამების განვითარებაში და ასე შემდეგ. და მეორე რაღაც რამდენიმე კითხვის მერე რომ ვეკითხებოდით, რომ გითანამშრომლია თუ არა უნივერსიტეტთან ბოლო, რა ვიცი, 5 წლის განმავლობაში, პასუხობდნენ რომ არა, არ მითანამშრომლია და მიზეს რომ ვეკითხებოდით, რატომ პასუხი იყო ამის საჭიროებას ვერ ვხედა, ამის საჭიროება არ მაქვს. ანუ თან ერთის მხრივ ითხოს რომ უნივერსიტეტმა მას მოუსმინოს და მეორეს მხრივ იძახის რომ ანუ მასთან თანამშრომლობის საჭიროება საერთოდ არ უდგას. ანუ აი ძალიან გაუგებარი მესამე მხრივ რო ეკითხები რომ როგორი ის კიდე კურს დამთავრებული სიტყვაზე რო წარმოიდგინო იდეალური ვერსია პირდაპირ პოდნოზე მოგართვას მაგალითად უნივერსიტეტმა პასუხი არა აქვს. ან მაქსიმუმის ანალიტიკური უნარები და კონკრეტულად რომელი ანალიტიკური უნარი გჭირდება ხო შენ მაგალითად საწარმოხარ თუ ბანკი ხარ თუ რაც ხარ იქიდან გამომდინარე. ეს ოღონდ ისევ ჩემი და ჩვენი ღმარწმენით იმის გამოძახილია რომ თანამშრომლობა არ არის ავთენტური და შედეგზე ორიენტირებული უსუდოებს და ინდუსტრიას შორს. ანუ ხო, მხოლოდ ფორმალურია. ხო, მხოლოდ ფორმალურია, ხშირ შემთხვევაში ძალიან პატარა რაოდენობაზე შეიძლება იყოს, აი ეკითხებოდნენ ასეთ ავტორიზაცია აკრედიტაციის ფარგლებში. სტაჟირების კომპონენტი არის ძალიან სუსტი, ეს კარგად ვიცით და ასე შემდეგ. ანუ ბევრი მრავალკომპონენტიანი პრობლემებით არის გარს მოხვეული ეს საკითხი და გარდა ამისა დამატებით, რა თქმა უნდა, ესაც ქართული და მახასიათებელი საკითხი, რომ მე ძალიან კარგი ვარ. მე მაქვს ძალიან კარგი. უი, სხვათაშორის ამონაგების აი ჩვენი წინაკვლევა თუ გაქვს თქვენ საკითხული ან ნანახი, იქაც იგივე ტენდენცია. იქ იყო მართალია რეპრეზენტატული, ანუ მთელი პოპულაციის, ანუ ეს არ იყო მარტო ბოლონიის კურსდამთავრებულები, ეს იყო საბჭოთა, პოსტსაბჭოთა და ბოლონია. ტენდენცია, ზუსტ თითქმის იგივე უნარებზე ვეკითხებოდით. ტენდენცია იყო იგივე, ანუ მაგარი თვით შეფასება ასაკის ქესის საგანმანათლებლო ბექგრაუნდის და მეუხედავად. როგორც წესი კი შეიძლება ერთი ორ სიტყვას უნდა ვიტყვი. ჩვენი ძირითადი პრობლემა ასეთ შემთხვევაში ლიკა აბსოლუტურად მართალი ხარ, იმიტომ რომ მონაცემებს ესე რომ შეხედავ, შეიძლება გული გაგისკდეს და თქვა რომ ესე იგი არ ცხოვრობ შენ საქართველოში და არაფერი არ ეც. მაგრამ თუ ჩვენ დავიწყებთ ასე ვთქვათ კატეგორიების დონეზე მოძიებას, ამის საუკეთესო კითხვას სვამს 2018 წელს IMF-ის მიერ ანგარიში, სადაც წერია, რომ ამ ქვეყანაში არის მაღალი ეკონომიკური ზრდა, ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი არის და სამწუხაროდ ეს არაფრით არ ჩანს იმაზე, რომ ადგილობრივი ესე trained professionals, ანუ ადგილობრივი კადრების პროფესიული ხარისხი არის ძალიან დაბალი. ანუ ასეთ შემთხვევაში რასთანა გვაქვს საქმე, რომ თუ კი ევროპა, ოესიდის ქვეყნები და ასე შემდეგ, ისინი რეალურად ფიქრობენ, რომ უმაღლესმა განათლებამ უნდა შექმნას პერსონალი, რომელიც თვითონ იწყებს ბაზრის განვითარებას, ჩვენ შემთხვევაში იმას, რასაც ჩვენ ვიკულებთ, რამდენად კმაყოფილები არიან ეს ხალხი, პასუხობს სხვა კითხვაზე, იშოვეს თუ არა სამსახური უმაღლესის დამთავრების შემდეგ. ანუ აქ ლაპარაკი იმაზე, რომ ისინი არიან მაღალ კვალიფიციური კადრი, რომელიც ქმნის ცოდნის ეკონომიკას, ამაზე კი არ პასუხობს, არამედ პასუხობს იმაზე, იმან იშოვა თუ არა სამსახური. და თუ ავიღებთ ამ მონაცემებს, მაშინ გამოდის, რომ უმაღლესი განათლების დამთავრებულთა კოჰორტიდან ნახევარი შოულობს სამსახურს, კვალიფიკაციის დაბალ საფეხურს, იმიტომ რომ ყველაზე მეტი თუ გახსოვთ, იქ იყო სპეციალისტის დონეზე დასაქმებული ადამიანი, რომელსაც წესდა და რიგით არ ჭირდება მაინც და მაინც უმაღლესი განათლება, ხო? არსებობს პროფესიული პროგრამები, რომელსაც, ნუ ჩვენთან არის თუ არა, ეგ არ ვიცი, ეგ შენ უკაცრად თქვენ უკაცრად გეძოდინებათ, მაგრამ
ისეთი პროფესიული პროგრამები, რომელსაც არ აქვს ბაკალავრის ხარისხი, პროფესიული პროგრამაა და საქმდება ახლა ის ადამიანი. ანუ ჩვენ შემთხვევაში ის, რასაც ჩვენ ვიკულებთ კითხვაზე, მაღალკვალიფიციური კადრი, კომპეტენციების მიხედვით ყავს თუ არა, წარმოდგენა არ აქვს. ჩვენ ვიცით, რომ უმაღლესები უშვებენ, უმაღლესების კურსდამთავრებულთა 50% შოულობს სამსახურს. აი ეს ვიცით, მეტი არაფერი არ ვიცით. ხოლო ის კვლევები, რომელიც ზომავს ამას აქვს თუ არა კომპეტენციები და ასე შემდეგ, ჩვენ შემთხვევაში საერთოდ არ ტარდება. და აქედან გამომდინარე, ის რაც არ ტარდება, ჩვენ ამის შესახებ არაფერი არ ვიცით. და ამიტომ ხარისხის უზრუნველყოფაში ყველა წარდგენილი ის, რა ქვია, სტუდენტი თუ რაღაც არ ტყუის. არ ტყუის იმის გამო, რომ კი, ცოტათი აჭარბებს შეიძლება, მაგრამ არ ტყუის, იმიტომ რომ იმ უნარს, რასაც აძლევს, იშოვის ის სამსახურს. უბრალოდ ეს არ არის განათლების აკადემიური ხარისხის შესაბამისი სამსახური, არამედ არის რანგით უფრო ქვემოთ. და აი აქ მდგება კიდევ მეორე საკითხი. რო იძახი, რომ პროფესიული განათლება მჭირდება, ხო? ქვეყანა რო იძახი სამას, რომ პროფესიულ განათლებაზე გადავა, მაშინ უმაღლეს განათლებაში რას აკეთებ, ხო? მაშინ უმაღლეს განათლებას მაინც ხომ უნდა დაუტო რაღაც გარკვეული ფუნქცია. და ეს ფუნქციის არც გააზრება და არც დასაბუთება არ არის. და რეალურად იგივე მაგალითად ეს რა ქვია, ბოლონიის პროცესი, რომელიც გულისხმობს, რომ ფართე მასშტაბით დაბრდება, მოაზროვნე და ის და ყოველ ეს გამოგვივიდა რა, რომ ამ 15 წლის განმავლობაში ხარისხის უზრუნველყოფამ რო ჩადო გარკვეული მოთხარების შესძინა, მაგრამ დარგობრივ კომპეტენციასთან მიმართებაში მხოლოდ. თორე დარგობრივი თუ დარგს არ ჭირდება ეს, ხო, ასეთ შემთხვევაში მაგალითად იმან არაფერი არ იცის. ანუ ფაქტობრივად გამოგვივიდა, როგორ ავთქვა რა, ისინი სხვაცნებებით მსჯელობენ, ჩვენ სხვაცნებებით ვმსჯელობთ. და მე ამას ვასაღებთ, რომ უმაღლეს განათლებასთან მიმართებაში არ თქვის ეს ხალხი, კაც 50%-მა იშოვა სამსახური, დღეს წავიკითხე თურმე ის აგვაქვს რა ქვია, ახალგაზრდებში 29 წლამდე 57%-ია უმუშევრობა. Ну, ახლა ასეთ პირობებში რა გვინდა ამ ხალხისაგან? უბრალოდ ამ ხალხს მე რომ კითხო და დაბალი თვითშეფასება, მათ არ იციან უმაღლესი განათლება რა არის. აი ეს არის სულ. აი ეს მინდა და მეთქვა რა ერთი. უბრალოდ დავამატებ კიდე მაგასთან კავშირში ის კომპონენტებია, რომ ამ საქმებლები ითხოვენ უმაღლეს განათლებას, ჭირდება არ ჭირდება და ის იწევს ინფლაციას ეგრეთ წოდებულს განათლების. ავტომატურად ითხოვენ და ჩვენთანაც, ნუ უკვე ავტომატურად აბარებენ, ხო, სკოლა, ბაკალავრიატი, მაგისტრატურა და ეს ჩვენი ამონაგების ყველაც ხო მაგას ითვლიდა, რომ ხუთჯერ იზრდება შანსი ადამიანის დასაქმების თუ მაგისტრატურა აქვს მაგალითად და რაც ორ ნახევარი იყო თუ არ ვსწები ბაკალავრიატი. დოქტორანტურას არ ქონდა საერთოდ არანაირი სტატისტიკური მნიშვნელობა და გარდა ამისა ჩვენი სხვადასხვა კვლევებში ძალიან კარგად ჩანს ისედაც და პლუს კიდე ის სახელფასო ბაზრის კვლევები როა ცალკე იქ, აი რო იყოს, ეს არ არის უბრალოდ საჯარო თხამისაზომი, რეინჯები სახელფასო იმდენად დაბალი, ანუ სინამდვილეში საქართველოს ჩვენ ვართ იმდენად დაბალ ანაზღაურებადი სამუშაო ძალა, რომ ანუ ამაზე არის თანა დამსაქმებელის უხდის ცოტას, მაგრამ თანახმა არის ზუსტად იმ ხარისხზე, რაც მას მასობ, ანუ დიდ ნაწილში ჭირდება, რომ თავისი რაღაც საქმე აკეთოს. ეგეთი, ანუ აწყობს რა, რაღაცა ურთიერთშეთანხმებასავით გამოდის. ის განათლების ხარისხი და ის ცოდნა თუ უნარები თუ თვითონებაში კომპეტენცია, რომლითაც მასთან ახალგაზრდა მოდის, აწყობს. და როცა ჭირდება მართლა მაღალკვალიფიციური კადრი, მით უმეტეს თუ აქ ჰაი-ტექზე არის ლაპარაკი თუ კომპიუტერულ საიენსზე ლაპარაკი თუ ასე შემდეგ. იმას უხდის ბევრს. იმიტომ რომ ეგეთი სამი ცალია და ნუ ჭირდება და იმას გადაუხდის. იმის ცოდნა რაღაცისთვის კონკრეტულში ჭირდება. ანუ ეგეთი კადრები ძალიან ცოტაა და ეგეთი შემთხვევები ასევე გამონაკლის წარმოადგენს.
Ai startup arabe scolavași Diana Mubralo Tart cu a istorie, cu colavași țăria de scolavați Rai Turteba, Nahal Tecro. Startup arabe Twitter n-am obsu, diah mem cirteba, umagle si gana treba, da talian gargi umagle si gana treba. Da imere da vikire o viga, să suan cirteba, roi sun arabe condes. Merea sa ceautului sa cirut, ima sua sauri. Ei, absoluturat, martor, odesat, slapara, copen, umagli, scantle, bi saciroe baza, șefase baza, sakutar, tautan, imar, tevașkani, hilave, nambas, limitoro, mevar, business-is, plobeli, da me universitet, ama, an, momca, an, ar, momca, ragaca, concretul, licodna, business-i, ro, damec, omagram, titonis, business-i, a este an, sa intereso, fenomeniaro, titon, start-up-is, ecosistema, ca cartoloși, Araris, rugurit, armodgena, guax, artașorizo, doneze, startup, ecologic, ratum, ca asociere de bag, rugurit, inovații, tehnologie, ptanda, este tipisim. Trentan, zgausi, startup, ecosistema, araris. Zalian, cire, duzitaris, mahal, tehnologie, startup, ebi. Ziritada, dmainț, aris, uprodam, schebi, meț, arme, vidre, startup, ubralo, startup, erad, muiaz, reba, hola, anu, matat, cire, debat, durgali, eravi, curieri de mzgavsi, anu, eseti tipis startup ecosistema guac, romelit asebe ședarebit dabal productiul business sakmi, anu, not ara dabal productiul, anu, dabal qualificiur mușahals moitxovs, gulisxmob ara profesionalismis kutxit, ara med qualificatsiis da specialobis kutxit. Hoçme tan qualificatsia, a, bodish. Ara, ara. Ერთ-ერთი მინდა და კიდე მეთქვა, რისიც ხა ესეთი ევიდენსი არ გვაქვს, იმიტომ რომ ეს უფრო თქვა ესეთი პირადი და არაფორმალური საუბრებიდან. Ეს რაღაც ახალი ტენდენციაა, ამ ახალგაზრდა უფრო ახალგაზრდა პოპულაციაში, რომელიც თავის საქმის კეთებას იწყებს, ეს ტენდენცია ნელ-ნელა ძლიერდება, რომ ზუსტად ეგ კოჰორტა ნაკლებ მნიშვნელობას ანიჭებს დღეს უკვე განათლების ფორმალურ მტკიცებულებას. Ანუ შენახა გაქვს ბაკალავრის დიპლომი თუ არ გაქვს, მაგისტრატურის გაქვს თუ არ გაქვს, რა გაქვს დამთავრებული. Ანუ განსაკუთრებით თან ისევ თუ ეხება კომპიუტერულ მეცნიერებებს და მულტიმედიას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჩემ გარშემო მაგალითად ასაქმებს თვითნასწავლ ახალგაზრდას, რომის პორტფოლიო მოწონს და სულ არ აინტერესებს მაგალითად რა აქვს დამთავრებული და რამდენი ფორმალური დიპლომი აქვს კედელზე ჩამოკიდებული. Ხო, ამასთან დაკავშირებით მინდოდა, ანუ რამოდენმე ვარიანტია. ეს ზოგადად საერთაშორისო ტენდენცია და ძალიან დიდი დამსაქმებლები აბსოლუტურად უგულებელ ყოფენ უკვე აკადემიური განათლების ხარისხებს და მაიკრო კრედენშიალებიც იმითომ შემოვიდა ახლა, რომ მაგალითად Facebook-ი, Google-ი და ასეთი დიდი კომპანიები, Apple-ი თვითონ აქვთ გადამზადების კურსები და მან უკვე სხვა საკითხი დგება, რომელი ასაკიდან შეიძლება სამსახურში ავიღოთ, იმიტომ შეიძლება მე კომპიუტერული გენიოსი მყავდე 14 წლის ბავშვი და იმას უკვე შეეძლოს, ანუ ეგ ბევრ თემასთან არის მიბმული და საქართველოში მაინც ეს სიღატაკის საკითხი, ანუ ძალიან ხალვათი არის ეს ბაზარი, ეს ერთი თემა არის. მეორე თემაა, თქვენს კვლევაში საინტერესო იქნებოდა საერთაშორისო დასაქმების მაჩვენებელი თუ გვაქვს სადმე რამე და აი იმ შემთხვევაში ვით შეფასება როგორი აქვთ, ანუ ქართველ კურსდამთავრებულებს, რომლებიც საზღვარგარეთ დასაქმდნენ. მე ვიტყოდი რობერტ, რომ მაღალი აქვს, იმიტომ რომ მათ მოახერხეს და გაარღვიეს ესე და საკუთარ თავს შეიძლება უფრო დააბრალონ ეს წარმატება, ვიდრე ფორმალურ საგანმანათლებლო სისტემას. მაგრამ ახლა მე რაც მინდოდა მეკითხა, ეს მაინც ძალიან ჰიპოთეტური მსჯელობაა, ანუ ჩვენ ახლა მარჩიელობთ ეს ქართული კუდაბზიკობაა თუ რა არის და ანუ რეალურად ეს ხელ შეგვიჭირს, მაგრამ ძალიან ინფორმატიულია მე მგონი თქვენი კვლევა იმ კონტექსტში, რომ პრინციპში მაინც დადასტურდა, რომ განათლების სისტემაში მიმდინარე რეფორმამ რაღაცა კვალი მაინც დატოვა, ხო? აი ეს სწავლების მეთოდები რო ქონდათ იქ ჩამოთვლილი ერთ სლაიდში, რო ეს რაღაცა ფიდბექი პროფესორებისგან, გროუპის თამაშების ნაკლებობა რაც აღიარეს, ხო? რაღაცა წერითი დავალებების თემა, ანუ ეს საკითხები, იმიტომ ვიკითხემ რომელი წლების კურსდამთავრებულები 2008-ში ჯერ ეს ნაკლებად კეთდებოდა, მაგრამ ფაქტია რომ ამ წლების განმავლობაში ამდენი საერთაშორისო პროექტის ფარგლებში და რაღაცა ეს სადღაც დაილექა, ხო? რო ანუ ეს ბავშვები ხუარიტყუებიან არა, რომ აი რაღაცა ეს თემა, ნუ როგორია უკავშირი, როგორი არის ჯგუფური პროექტები, იყო იქ ნახსენები და რა. ანუ ეს ჩემთვის უკვე ძალიან საინტერესო და დადებითი მესიჯია, რომელიც არის პირდაპირი დასტური იმისა, რომ ეს სწავლების და შეფასების ახალი მეთოდები
რომლებიც ჩვენ ხანდახან გვეგონა რომ სილაბუსებში ყველა წერიან, რეალურად მუშაობს ესე იგი ფაქტია და ეს კარგი ამბავია, ამის თქმა მინდოდა რომ ეს ინფორმაცია მაინც შეგვიძლია გამოვიტანოთ. რეალურად ისე არ არის საქმე როგორი წარმოდგენაც ქონდა რომ ანუ მხოლოდ და მხოლოდ ძირითადად როდესაც სიღრმისეულ ინტერვიუებში ვიკვლევთ ხოლმე ექსპერტებს ყოველთვის ამოდის ეს რომ მთელი განათლების რეფორმა ფორმალურად გაკეთდა ქაღალდომანია ბიუროკრატია ნორმატიული ბაზა მოწესრიგი და მაგრამ ბოლომდე როდესაც უკვე კურსდამთავრებულებს უყურებთ ანუ ხედავთ რომ რაღაცა შედეგი მაინც გამოიღო ამ ყველაფერმა მეორე საკითხი არის გოგოდად განათლების ხარისხის კრიტერიუმად რას ვიღებთ ჩვენ აი ამაზე მე და მარიამი ვრჩელობდით რას ვიღებთ ჩვენ და რას იღებს დასაქმების ბაზარი და რას იღებს კურსდამთავრებული აქაც შეიძლება განსხვავდებოდეს თუ ისინი იღებენ დასაქმებას დასაქმებულები არიან მაღალი ხარისხის განათლება მიიღეს ავტომატურად თუ რამე სხვას ვიღებთ ჩვენ მაშინ სხვაგვარად არის საქმე ანუ ამ დეფინიციებშიც არის ზოგადად უმაღლეს განათლებისთვის რას წარმოადგენს დასაქმების ბაზრისთვის ეს არის როგორც წეღანო ახსენე რაღაცა კურსდამიანების მუშახელის გამომშვებელი დაწესებულება და ჩვენთვის განათლების ექსპერტებისთვის ცოდნის შემქმნელი დაწესებულება. სხვადასხვანაირად შევაფასებთ რა თქმა უნდა. რა გამახსენდა. ერთი დამსაქმებელი იძახდა, რომ თავარია თვალში კონდეს ნაპერწკალი. ნაპერწკალი კონდეს. საკმარისია, რომ თვალში კონდეს ნაპერწკალი. ეხლა პოლიტიკის შემქმნელები და ეს შეიძლება ვრჩელობდეთ იმაზე, რომ მეცნიერება არის უმას აკადემიის თავარი საზომი და სტუდენტისთვის და კურსდამთავრებულისთვის დასაქმების პერსპექტივები. ანუ აქ შეიძლება ძალიან დიდი აცდენა იყოს და ამის დამერჯება მოხდეს საჭირო, გახდეს საჭირო, მაგრამ ეს სლაიდი ჩანს, ახლა? კი, კი, ვხედავთ კორელაციას გულისხმობ, ხო, კი. ხო, კორელაცია ეს უკვე ახსენეთ სტატისტიკა, რომელიც ესე პირდაპირ გამოტანილი არ ქონდა პრეზენტაციაში და რა თქმა უნდა, ამ ყოველთვის მე საბოლოო ანგარიში ყველა დაინტერესებული პირი ნახავს, მაგრამ აქ ძალიან კარგი შედეგები მივიღეთ და ბარემ ორი სიტყვით გეტყვით, რომ რა თქმა უნდა გამოტანილია საშუალო სიძლიერე მინიმუმ კორელაციური ანალიზის, იმიტომ რომ ხა ვთქვა რაღაც მაჩვენებელზე დაბლა, იმაზე მსჯელობა არ ღირს ხოლმე. და როგორც აღმოჩნდა, აი ეს სამი მეთოდი, წამყვანი სამი მეთოდია, რომელიც კარგად ილინკება მთელ რიგ უნარების გაუმჯობესთან. მაგალითად რეალური შემთხვევების განხილვა პრობლემის გადაჭრაზე მსჯელობა, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მაღალეფექტიანად შეფასებული სწავლების მეთოდი იყო. დაილინკა ძალიან ბევრ უნართან. უნარებს შორის ლიდერობს ცალსახათეს ინიციატივიანობა და უკავშირეს მიმართ ღიაობა და მიმღებლობა, მაგრამ ეს კავშირები რაღაცნაირად მაინც გამოვლინდა, რაც მგონია, რომ ნამდვილად სასიხარულო მისასალმებელი და რაღაცაში გასათვალისწინებელია, რომ აი თქვენი თქმის არ იყოს გაუდინიკა, რომ რაღაცა მაინც სადღაც რაღაც შედეგზე გავდივართ, რა, როცა კეთილსინდისიერად მიმდინარეობს სწავლების პროცესი ლექტორის მხრიდან და სტუდენტების მხრიდანაც, როცა ორივე მხარე მონდომებული და ჩართულია. კარგით. თუ გვაქვს კიდევ რაიმე შეკითხვა ან აზრის გამოთქმა, გთხოვთ. მე მგონი ძალიან გადავაცილეთ თან დროს, არა? არა, არ გადაგვიცილებია, გვაქვს 4 წუთი კიდე ისე რომ აა, გასაგებია. კი ბატონო. მაშინ ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისათვის, დიდი მადლობა დასწრებისათვის და საინტერესო დისკუსიისათვის, რომელშიაც ძირითადად მაინც ვიღებდით ჩვენ მონაწილეობას. დიდი მადლობა, დიდი მადლობა და მადლობა წარმატებები. მადლობა, მადლობა. კარგად იყო. მადლობა, კარგად ჯანდაბოდეთ. მადლობა. ნახვამდის.